თუ ჩვენ ყველა ვარიანტში გვემახსოვრება, რომ იმას ვისაც ვეჩხუბებით, ისაც მოკვდება, აღარ დაუწყებ ჩხუბს. ისაც ხომ მოკვდება, კაცო, მეც მოკვდები და რა გვაქვს საჩხუბარი? ყველა ერთ ბედქვეშ ვართ, ყველა სხეულში ვართ ამ ცოდვილ ბუნებაში და ერთმანეთს ვჭამთ. თუ გავანათებთ თავს და ვინც გაინათა თავი, შეწყვიტა რა უაზრო რაღაცა ეგოისტური ჭიჭყინე. არაღირს არა, არანაირად არაღირს, აი უფრო მეც გეტყვი, აი სამშობლოსათვისაც სისულელია შეახოცო ადამიანები, რაც გააკეთა ბოლო 30 წლის განმავლობაში ამ ჩვენ პოლიტიკოსებმა. რამდენი ახალგაზრდა შეახოცეს რა სისულელეებს? ესე არ იქცევა რა ქრისტიანი ადამიანი. არა, რატო რისი გულისვეს? რა მოვიგეთ? რა გავაკეთეთ ის 20 წლის ბიჭები, რომ შეახოცეს ამ აქეთ ამ ხრიდანაც, იქიდანაც მოკლებულა ოსი, იქიდანაც რუსი. რატო მეორე გავიგე ის მიწა ისე, სხვას დარჩება ეგ. შემოვიდა ჩინელი, ინდუელი. რო გავიაზროთ ეგა, ნახავთ რა სისულელია ომი. რისი გულისვეს ამ ადამიანს? აი ეს თეორიები შემოგტენიან და სამშობლოს ვიცავთ, იდგორი, სამგორი. რა სამშობლოს ვიცავ? ეს დედამიწა უნდა დაიწვეს, ყველა მიდის გამსვლელია. რა არ ყოფნის? გავინაწილოთ დათმობის პოლიტიკა როა წარმოოთ, გაცილებით უფრო ჯობია და აი ნერვებს ასკდებიან, აი ესე ისე გვარი და შვილიშვილები, მომავალი რა, მომავალი იცი რა მომავალი გვაქვს? ბიბლიაში ჩაიხედე და მიხვდები რა მომავალი აქვს დედამიწას. აი ნახეთ რა მომავალი აპოკალიფსი კარგად წერია, რა ელოდება მომავალი აქვს ჩვენ მემკვიდრეები, ვინც იქნება. აი რა ელოდებათ ნახეთ მთელ დედამიწას? ადამიანი თუ არ იმართება ქვეყანა, ვინც შინაარსენად გაატარა ცხოვრება, ის მართლა ბედნიერი არის. მაგრამ ეს ბრიყვი, სიბრიყვე ხო მაღალ დონეზე არის ადამიანი. ვოლტერს აქვს ნათქვამი, თუ ადამიანი ბრიყვია, დიდი ხნით არის ბრიყვიო. ეს ჩილავე გლუპ то надолго. ვოლტერის აფორიზმია. მარკ ტვენსაც აქვს სადღაც ნათქვამი, ესეთი შინაარსი არის, რომ ძალიან ადვილია ადამიანი ბრიყვად აქციო, მაგრამ ძალიან ძნელია დაუმტკიცო, რომ ბრიყვი არის. შეიძლება მოატყუო მაღალ დონეზე, გაასულელო, მაგრამ რო დაუმტკიცო, რომ ვიღაცამ გაგასულელა, არ მიიღებს ამას. ეს მოაზროვნები სწავლობენ ადამიანის ქცევებს, ნორმებს და მე რამ პატარა-პატარა რაღაცების გამოცდილებას, კაცობრიობას უანდერძებ და ამ ლიტერატურული ფორმის სახით. კი ვკითხულობ თვითონ რაღაცებს, მაგრამ იცი როგორ არის, თვითონ არ გვეხება ეგა. ბიბლიური შეხედულებები კიდე ახლა იცით, რომ გაამაყებული სამყაროში ისეთი სწავლის, ისეთი ის არის კულტი, რომ ეს უკვე ჩამორჩენილებად ითვლება და იცი რა არის, ვიწროშუბლიანებად არის აქმული ეს ხალხი. აა, მერტი ძანს ეგი სახარა. ამან ახლა თეატრალური გაგება არის წმენისა საქართველოში და მოვალეობებს იხდიან ეგ სანთელი რაღაცა და აწყნარებს ზოგისთვის სანატორიუმია ტაძარში შესვლა, ცე ამშვიდებს ხაცს რომ დაინახავს, სანთელი ანთია. ამ დროს ეს არაფერი არ არის, ეს გარედან მოხვეული რელიგია არის. ეს რელიგია არის და შენ ამით თო ამტკიცებ რომ კაი ტიპი ხარ, ამას რო ასრულებ. ამით არაფერი არ გამომავალ გეუბნება ახალი აღთქმა. ევანგელის სწავლებას სწორედ ამას უპირისპირდება, ამ რელიგიურ თეატრალობას, რომელსაც ადამიანი მიყავს უფრო თვით გამართლებამდე, რომ აი მე კეთილი ვარ, იმიტომ რომ მორწმუნე ვარ, მე მართლმადიდებელი ვარ, მე ეკლესიური ვარ. იცი როგორ ხალხს გაუსმევენ? ლამის იცი როგორ არის, თუ არ გიწერია ერთგვარ დახასიათებაში, რომ შენ მართლმადიდებელი ხარ და ქართული მამა პაპის რწმენისისა, შეიძლება ქულა დაგაკლონ. ამას თლიანად ნეწინააღმდეგება ევანგელიის დოქტრინა, რომელიც წარმოჩენილი არის აი ამ ახალი აღთქმის სამწიგში. გავიფართოვებთ ჩვენ რწმენას, რომელიც ფანტასტიკური კი არ არის, რეალური არის. ეს სული სახსნელი არის სხვათაშორის, იცი? და ამ ინფორმაციას ვინც მიიღებს და გულგრილი არ დარჩება, აკი გადარჩენილია. აბა გადარჩენა რა არის? ცხოვრება იმთავრდება ხოლმე საფლავზე ქვის დადებით. საფლავში და მიწაში მიდის ნარჩენები. ადამიანი არ არის მარტო სხეული. შეული უარგისი ბერდება, ცნობილია, ვიზდებით ჩვენ, იცლება ზრდასთან ერთად ჩვენ რაღაც გარეგნობაც ყველაფერი იცლება. ბავშვი მთლიანად დამოკიდებულია ამ შობელზე, როცა იგი იმყოფება არასრულწლოვან ასაკში და როცა იგი სრულწლოვანი ხდება, უკვე ის დამოკიდებული კი არ არის შობელზე. ცალკე იმას ქმნის და იგი უკვე იმ ცნების შემსრულებელია, რომელშიც წერია პატივი ეცი დედამამას. ეგ პატივის ცნების გადადის უკვე სფეროში. მანამდე კიდე დამოკიდებული რო ყველანაირად უნდა უჯერებთ. ესე ცნება ასეთია: დაუჯერე მშობელს. რო გაიზდები, ცნება იცვლება. პატივი ეცი მშობელს. და ჩვენთან ისევ დაუჯერე, დაუჯერე არის მანდა და რა დაუჯერე, ხო გაიზარდა ცალკე არის ისა. პატივიც ბევრმა არიცის ეგ და აი ამ ცნებებს ურევენ ერთმანეთში და უყურეთ როგორი რაღაცა არის, როდესაც რომელიმე მშობელი ამათება უკვე 30-35 და ზეით კიდე შვილს ის იშველიებს მეხუთე ცნებას 10 ცნებიდან, რომ შენ პატივის ცემა არ აქვს მშობლის. შევაგონებ მაგას, პატივის ცემა და დაჯერება სხვა რამე. შენ ესე უნდა თქვა, რატო არ მიჯერებ მე შენ?
არ წერია იქ მცნებაში, რომ ასაკოვანი შვილი უნდა უჯერებს დედმამას. იქ წერია პატივიციო. პატივისცემა და დაჯერება სხვადასხვა არის. უნდა უჯერებდეს არასრულწლოვანი. ეგ კიდე მცნებაში არ წერია. იმიტომ რომ არასრულწლოვანზე არ არის მითითებული იქ ესეთ მცნებაში. გაზრდილი იმაზე არის. და მართლმადებლობაში როურურებენ იცი ერთმანეთს. ამით დაუპირისპირდნენ მშობელს. დაგავიწყდა მცნება პატივიცი მშობელს. ხო და პატივიცემა იცი რა არის? სწორედ მაგცნებას ვიცავმე. შენ გესმის მაგაში დამიჯერე მე. არ არის სწორი რომ 70 წლის მშობელს უჯერებდეს 40 წლის დასრულებული ხალი იქნება თუ ვაჟი ყველა სტატუსი რო აქვს. არ არის სწორი. ის თხოვს დამიჯერე მეო. შეასრულე ჩემიო. რა შეში აქვს პატივისცემა? პატივისცემა მესმის, პატივს გცემ, მაგრამ არ დაგიჯერებ. იმიტომ რომ გამოვედი შენ იმიდან, გავიზარდეთ, გავიზარდეთ და მოუკიდებელი იმაში ვზივარ ცხოვრებაში შევედი ესე მე. ამიტომ პატივისცემა სხვა რამეა. იცით როგორ ურევს ძალიან ბევრი მშობელია მას. მოიშველებენ. მეხუთე ცნება პატივიცი თქვენ მშობლებს. აი მშობლებს პატივიცემა დააბიწყდათ იმათ, ა? არ გესმის, უცოდინარი ხარ. ვინ გითხრა ეგა? გესმის რას ლაპარაკობ? ჩვენ ეთიკის სფეროში სიბრელეში ვცხოვრობთ. აი საქართველოს ეთიკა არავინ არ იცის. არ სახელმძღვანელო დაწერილა მან და საერთოდ მორალზე რამე იწერება საქართველოსში. თქვენ წაგიკითხეთ რამე გამოკვლევა ნაშრომი, რომელსაც სწავლობს ასეთი დისციპლინა ეთიკა. არის ესეთი რამე ქართულ ენაზე? ხო, მაგრამ თუ არ არის და არავის არ უსწავლია, ველა როგორ ლაპარაკობს ამ ქცევის ნორმებზე? საიდან არის ესა? რამე წესებს ხო უნდა დავეყრდნოთ? გამოკვლეული არა გვაქვს. არის ლიტერატურა და ლიტერატურის ჟანრი, პოეზია რო ქვია. ძირითადად ქართულ ლიტერატურაში ლექსებია. მან და არის ესეები. მერე და მერე მე-20 საუკუნეში დაიწყო აქეთ რა რაღაცა საბჭოური რომანები. მაგრამ ჩვენ ქართულ ლიტერატურაში არა გვაქვს გამოკვლევები, ცი? ადამიანის ფსიქოლოგიაზე, ადამიანის მორალზე, არაფერი მორალური არ აქვს. არ არის მორალის რაღაცა ერთგვარი დადგენა მან და როგორია ჩვენი საზოგადოება, როგორ უნდა ვიქცეოდეთ. ეგ დასავლურში მე წამიკითხია ხო ფრანგებში, ინგლისელებში, გერმანელებში, ეგრეთ წოდებული მორალისტები, რომლებიც საზოგადოებაში ამხელდნენ საზოგადოების ზეპურ საზოგადოებას, დაბალ საზოგადოებას, ახასიათებდნენ ქალებს, კაცებს და მთელი ისენია აფორიზმები ქალების შესახებ, კაცების შესახებ, ქცევის ნორმები, ზნეობა, კულტურული ზნეობა. ჩვენ არ გვაქვს სახელმწიფო, ვთქვათ, როგორია ზნეობრივად ქართული. გავყვირით მამაპაპას ჩვევები, მამაპაპას ჩვევები, მამაპაპას წმენარი. არავინ არაფერი არის ის და დაჯდებიან და იცით როგორ ლაპარაკობენ ეთიკაზე. თითქოს ეთიკის ისტორია იცოდნენ. და ამიტომ არის არეული რა, რომ დაეტაკნენ და მეხუთე მცნებით უნდა დააკომპლექსონ თანმენ, ვინც ბიბლია იცის. და ამას ეუბნები 30 და 40 წლის ადამიანს, რომ შენ იცი რა არის? პატევს არცემ შობერს. ეს ისწავლე ბიბლიიდან. აი შენ არ იცი ბიბლია. უნდა განვასხვაოთ ეგ, როცა ბავშვი დამოკიდებულია მშობელზე, ბავშვის მოვალეობა, იმცნების შესრულება, რომელიც გვეუბნება, რომ მშობელს უნდა დაუჯერო. გეტყვის დაუჯერო. დამოკიდებული ხარ მასზე. ხარ დამოკიდებული. იმიტომ რომ არასრულწლოვანი ხარ. როცა იზრდები, იცვლება ეს იმცნებით მეხუთე შირვა, პატივიცი დედმამას, იმიტომ რომ შენ დამოკიდებელი ხარ, ცალკე სამყარო შექმენი, ცალკე ოჯახი შექმენი. მორჩა, პატივიცემას რატო ურევენ? დამიჯერე? და არ მიჯერებს. ესე იგი შენ პატივს არ მცემ. ასე რომ მაგ ბევრი ამის სამუშევებია ჩემოგარგებ. მაგ ცნება რო ამიშავის მეცნებოდა. ამას ეუბნები 40-50 წლის ხალხს და ყურმოჭრილი მონაგინ და შვილი და რაშვაშია 10 მცნებიდან მეხუთე მცნება. აი რაშვაშია ეგა. იმიტომ რომ ეგ რელიგიიდან მოდის ეგა და არეულია ყველაფერი. ამ სივრცეში რელიგია დიქტატორულ ხასიათს ატარებს. ღმერთს არავინ არ იცნობს მაგ რელიგიის თანახმად. წარმოდგენ, აი არ წმენა აქვს, არავინ არ იცის. რა გწამს? მორწმუნე დაგიწყებს ხატებზე ლაპარაკს, რაღაცა წესებზე ლაპარაკს, მაგრამ რო უთხა, აი შენ კონკრეტულად შენ ვინ გწამს, რა გწამს, რატო გწამს, რაზე დგეხარ, ვერ გეტყვის. ის გეტყვის, რომ თელთან დავდივარ, ხატი მაქვს, დღეს იმის დღეა, ამის დღეა. შენი წმენის საფუძველი თუ ეს არის, ეს არის კოლექტიური წმენა არის, კაცო, სახელმწიფო წმენა არის ეგა. ადგა სახელმწიფო და რელიგია შეითავსა რა. ეს სახელმწიფოს ინტერესების გამტარებელია საბჭოთა კავშირის დროს რელიგია. ვინ შექმნა ხო იცით საბჭოთა კავშირის რელიგია? მარქსიზმმა, კომუნისტებმა. დააბრუნეს ეგ, დააბრუნეს. სტალინმა დააბრუნა. რო დააბრუნა, ამიტომ კი არ არის ქრისტიანი. რო დააბრუნა, თავის სამსახურში დააბრუნა. ხო რო გამოვლენ და სტალინმა ჩი ეკლესიებს კი არანგრევდა. რო დააბრუნა, საკუთრებად რატო გახატე? მეხუთე განყოფილებას დაუქვემდება რა საბჭოთა კავშირში? ეს მართლმადებლობა. და რანაირად იყო ეს ქრისტეს სამსახურში არ გამაგიშო? და თვითონ ნიშნავდა ადამიანებს ხო ამთავრებინებდნენ იქადა. ასეთი რელიგია ვის ემსახურება? იესო ქრისტეს? რა თქმა უნდა, ვინც დაგაარსა, ვინც დაგნიშნა, იმას უნდა ემსახურებოდა. შესაბამისად,
საბჭოთა კავშირში რელიგია ემსახურებოდა კომუნისტურ იდეოლოგიას, როგორც მუსოლინს ემსახურებოდა, აი იტალიურ ფაშისტს მუსოლინს ემსახურებოდა კათოლიციზმი. რა გონიათ არ ემსახურებოდა? ჰაიდეგერი ემსახურებოდა ფაშისტს, რექტორად გადააყენა ებრაელი კაცი და ეგ დანიშნა მერე ესა ჰაიდეგერი რექტორად და აპრავებდა ფაშიზმს და ასეთია ცოდოდაცემული ადამიანის ბუნება. ასე რომ დღესაც საქართველოში რელიგია ეს სახელმწიფოს კუთვნილება, აი საკუთრება, აი კერძო საკუთრება. ხომ არის კერძო საკუთრება, მიწა სახელმწიფოსია. ასევე რელიგია, სახელმწიფო რელიგია არის სახელმწიფო საკუთრება. და ანტაგონიზმი მათ შორის არ არის, იმიტომ რომ შეხმატკბილებულად ცხოვრობენ და ურთიერთს ეხმარებიან. რაშვაში აქ ქრისტე? და ამის პრეისტორია რა არის? აი კონსტანტინემ რაც გააკეთა. კომუნისტებმაც ნახეთ, დაიბრუნეს. ბიზანტიას ჰქონდა სახელმწიფო რელიგია თეგა, რომს ჰქონდა სახელმწიფო რელიგია თმერე ეგა. სახელმწიფო რელიგია და აღიარება ქრისტიანობის ეს ქრისტეს სიტყვის უარყოფა. მან თქვა რომ არ გააკეთოთ ესა. ამხრივ ხო უფრო სწორად დგას დასავლეთის ის სახელმწიფოებს, რომელიც სახელმწიფო კუთვნილება არ არის აქ რელიგია. არ აბსოლუტურად ტაქსაცია, აი როგორ არის, ეს აბსოლუტურად სახელმწიფო კაპიკს არ აძლევს. არ ჭირდება რა, რელიგია სახელმწიფოს არ ჭირდება აქ. უბრალოდ დატოვა რა ესე რა ადამიანის თავისუფლების სფეროდან გამომდინარე ყველა ადამიანს დაუტოვა უფლება რაც გინდა გწამდეს ის. ხვა გინდა გწამდეს, ხვა იწამე. პრიმიტიულა პრიმიტივა, დეისტი ხარ დეისტი ყავი, თეისტი ხარ თეი, ათეისტი ათეისტის იყავი. ხო არა თეისტები ძალიან მაგარია კაც. მთელი კლუბებია. კათოლიკე კათოლიკე იყავი, მართლა კი ბატონო იყავი, მუსულმანი იყავი, ბუდა ბუდისტი, ინდუისტი ინდუისტი ხარ. და მან არის მონოპოლია რუსეთში მართლმადიდებლობა, ეს სახელმწიფოს კუთვნილება. და ვინც ამას უპირისპირდება, სახელმწიფოს უპირისპირდება, იცით თუ არა? მართლმადიდებლობა აი როგორც კი ამას უპირისპირდები, ეს იგივეა რომ სახელმწიფოს დაუპირისპირდეს. სახელმწიფოს უპირისპირდები, უპირისპირდები მართლმადიდებლობას. გადაჭაჭული ერთმანეთს. ამდენ ქართულ სივრცეში მაგ რელიგიაზე აფერ დანიშნულება არ აქვს მოსახლეობისათვის. კიდე კაი რომ აქ იმაში დატოვებული არის ერთი წერილი, სადაც მოწმდება ჩვენი რწმენის მდგომარეობა. რა მდგომარეობაში ვართ? რა საფუძველი აქვს ჩვენ რწმენას? ეს წიგნი გვეუბნება. სწორედ ეს წიგნი არის შვიდი ბეჭდით დაბეჭდილი წიგნი საქართველოში. კაცისშვილი არ იხედება, არ იცის, არ ამოწმებს, არ აინტერესებს. არაფერი არ იცის. ფაქტურად ვერ კითხულობს. მღვდლებთან მიდიან და ისენი ხო სა უტვინო მღვდელმა რა უნდა გითხარას. ვის ინტერესებშიდაც არის სახელმწიფო რელიგია, ისეთ ინტერპრეტაციით მოგცემს პასუხს ბიბლიიდან. ემსახურება მაგას და სტალინს ემსახურებოდა და ხოლმე რატო გონია ხოლმე ეგ ცალკე დგას ეკლესია. ვინმე დამაჯერებს რომ საქართველოს ეკლესია გამოყოფილია? უცოდინარობასთან მაგას საქმე. რა გამოყოფილია? ტოტალური ისაა. პირველობა უჭირავს მაგას. აი მართლმადიდებელი, აი ქართველი ხარ, მართლმადიდებელი ხარ. ეს სახელმწიფოსთან ასოცირდება რა, საქართველოსთან ასოცირდება, რომ ხელით უჭირავთ. აა მოგვარ. ამასთან ბრძოლა საქართველოსთან ბრძოლაა. ტრად ცხადდება ადამიანი, ვინც მართლმადიდებლობას საჯაროდ ებრძვის. ვრაგ ნომერ 1 არის ადამიანი, ვინც მართლმადიდებლობას აკრიტიკებს. უბრალოდ ახლა ხმამაღლა ამის რადიოში განცხადება არ შეიძლება, იმიტომ რომ კიდე კაი გლობალიზაციაში ვართ, ინტეგრაციაში, თორე ისეთ ჩაკეტილი რო იყოს მანდ რას უზამდნენ ეგეთ ტიპებს? ხალხ ჩაკოლავდა. ვერ მოიშორეთ ეს ჯოჯო. ვერაფრით ვერ მოხდა გაყოფა სახელმწიფოსი და რელიგიის. ეს მოახდინა დასავლეთმა. ევროპული ყველა სახელმწიფოები თვით კათოლიციზმიც კი გამოყოფილია. ჩაჩუტულია. წამყვანი არ არის არაფერში. არის რა ისე რა, დაჩუტულია. და პროტესტანტებზე ლაპარაკი ზედმეტია. პროტესტანტიზმი არ შეიძლება პროტესტანტიზმი იყოს ამავე დროს სახელმწიფოს მეგობარი. აი რატო არის უპირატესი პროტესტანტული ქვეყნები? ნახეთ, გადახედეთ ის პროტესტანტული ქვეყნები ფორმალურად, როგორც აი ესეთი ქვეყნები, კათოლიკობა, მართლმადიდებლობა, მე ვიძახი ფორმალურად პროტესტანტიზმი. ფორმალური რელიგია, რომელიც ხელს არ უშლის სახელმწიფოს. ფორმალური არის ქრისტესთან მიმართებაში. და აი ამას შეიძლება გავაკრიტიკოთ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? წიგნი არის და თუ გინდა შენი წამი ღმერთი. სამაგეროდ სახელმწიფოში ცხოვრება შესაძლებელია. ადამიანს კი სახელმწიფოში ცხოვრება უხდება და მან უნდა რომ ცოტა იმას აკანას. დანარჩენი გადადი, ის არ მოგწონს, ის გადადი, გადმოდის, რაც გინაცათ. მანდ ნახეთ რა ხდება კაცო. თლიანად მონოპოლია აქვს მართლმადიდებლობას და გაკონტროლებს ყველაფერს. აბსოლუტურად. ეგ არის გაიგებებული მამაპაპის ტრადიციებთან, ჩვენ წარმოდგენებთან და თუ ამას ვინმე შეუტევს, ჩათვალე რომ ეს სახელმწიფოს მტერია ხოხნო. სტალინი მაღალ დონეზე ესე იგი რელიგიას აღიარებდა, განა არ აღიარებდა ამ მართლმადიდებლობას. ხოლოდ ეს იყო დაქვემდებარებული კომუნისტურ იდეოლოგიის სამსახურში იყო. ღმერთის კი არ წამდათ. რელიგიის ფუნქცია სხვა იყო სტალინის დროს. კულტურა რაღაცა და მოთხოვნილება დაუტოვა, მაგრამ იცი რა არის, ეს არ იქნება ოპიუმი. ოპიუმად არ ვაქცევთ ამას. ეხლა ოპიუმად არის ქცეული.
თავის ხალხი შეყარა იქ აკაკებს დამუშავებული მოგდლები და არა იყვნენ ისე რა. თუ ვინცობა რომ არ გაპარულიყო რაღაცა მართლა ვინმე თეოლოგიურის აფეთქებება. ამიტომ დაინგრა საბჭოთა კავშირი და რეფორმაცია არ დახვდით, რეფორმაცია არ მოხდა. დაინგრა საბჭოთა კავშირი და წამოვიდა მის მიერ სახელმწიფო რელიგია და ამან გაამაგრა რუსეთიც და საქართველოს. შეინარჩუნა. რუსეთში მართლმადიდებლობა შეინარჩუნა რუსეთი, თორე დაიშლებოდა. საქართველოსიც მართლმადიდებლობა შეინარჩუნა, რაღაცა დამაყებულობა და ჩადგა ისევ სახელმწიფო სამსახურში. მოიყვანა ამანის ელცინიკა, ამებმა ეს ვიღაც ბიძინები დიოტები და არიან ესე რა. ხედავ, უცებ გამოვიდნენ ამ კრიზისიდან და მოსახლეობა კი პირდაპირ აი სულ გამძრალია რა. ეს თუ არ შემამჩნიეთ რა რელიგია ეს რა აჯანდაბად გვინდა ეგა. განსხვავებები პოვეთ, აბა დასავლეთი და მანდა როგორ არის. დასავლეთი სახელმწიფო არის, არ ჭირდება სამსახურში რელიგია. აი არ ჭირდება ტრამპს, იცი ეკლესია გამოიყენოს გვერდზე მიუხედავად იმისა, რომ ათეისტი არ არის. არ ჭირდება რა მოუხმოს, აბა დამეხმარეთ. არ შეიძლება ეგა, იმით რომ გამოყოფილი ეკლესია სახელმწიფოდან. არ ერევა მის საქმეებში. აგიტაციასაც არ ეწევა. აი არჩევნების დროს ადგილობრივი პასტორები ეკლესიაში არ აქვს უფლება აგიტაცია გაწიონ რომელიმე პრეზიდენტზე. თუ ეს შეიმჩნეული იქნება, არ არის წორი. აი არ შეიძლება. გავლენა აქვს ხო პასტორს მაგალითად პიროვნებას. მთელი 5000 კაცი ყავს მომსვლელი ხომ? უყვართ პასტორი. საკმარისი ემოუთხრ რომ არ მიცეთ, აი მაგალითად აი მას არ მიცეთ ხმა. დაუჯერებენ არ მიცემენ. ამიტომ იმ თავითვე კონსტიტუციაში ჩაწერილია რომ აი ეს პროპაგანდა გეკრძალება შენ. არ შეიძლება შენ უნდა იქადაგო ქრისტიანობა და თვითონ ტიპმა გადაწყვიტოს ვინ აირჩიოს. როცა მოვიდა არჩევნები და ზუსტად ძალიან ბევრი ადამიანმა კითხვა დაუსვა პასტორს ვის მიცე ხმაო? აბა მე როგორ გითხრაო? ჩემი მოვალეობა არ არის ვის მიცე ხმა. ეგ შენ უნდა გადაწყვიტო ჩემი მოვალეობა არის ბიბლია ისწავლო, ქრისტე გაიცნო და ის გადაგაწყვეტინებს ვინ აირჩიო. თორე მე რომ გითხრა ვინ აირჩიო? მე უკვე ვარღვევ კონსტიტუციას, ისე არ არის სწორი. თორე ეს შენ ვერ მიხვდი აქამდე ვინ უნდა აირჩიო? მე ვიცი მე ვინ უნდა დაავირჩიო. პასტორი ვარ თუ არა. ასევე გაქვს უფლება არ აირჩიო არავინ. ვინ აირჩიო ხლა? მე თუ გითხარი ეგა აგიტატორი გამოვდივარ და ეს ოფიციალურად ვერამ ვერ გააკეთებს და ჩუმად ახლა ყველაფერი მოსულა ოჯახში და იმაში და ახლა სახალხო და რადიოში, ტელევიზიაში თუ ტრანსლაცია მიდის ან შენ უზარმაზარ ეკლესიაში ხალხი ათასნაირი და შენ აქ აგიტაციას ეწევი რომ იცი რა ძირს ესა ძირს ობამა ძირს შენ ეს გევალება? აი პროტესტანტული სივრცის განსხვავება. რა ხდება საქართველოს სივრცეში? პირდაპირ მღვდელი ეუნება ვინ უნდა აირჩიო? იმიტომ რომ სახელმწიფო სამსახურია ეგა. განსხვავება ხო დიდია. რომელი ჯობია? რომელი უფრო სწორი ბიბლიიდან? რა თქმა უნდა ეს მან მღვდელები დადიან და იცი რა დააგწყევლეთ თუ მისცემთ სააკაშვილის ხმას. ჩაწერილი ესა. იცოდეთ დაიწყევლები. აი გადაგცემთ ხატზე. მღვდელები დადიოდნენ და მრევლი არის მღვდელთან, რომელსაც ეტყვიან, იმას აირჩევენ, რა თქმა ლაპარაკი. ეჭვგიპარებათ, რომ ამ წლის ბოლოს პარლამენტში ისევ ივანიშვილის ხალხი იქნება. ეჭვგიპარებათ? აი იქნება მათ ნაცებიც, იქნება ქოცებიც. აგი ნახავთ თუ არა. აბა ეკლესია რასაკეთებს? ტვინის გამორიცხვას ემსახურება. ახლა ვითომ რომ ან ეს პატრიოტ ალიანსი რასაკეთებს? გზას უხსნის ოცნებას. ხმას ხო წაართმევს ვიღაცებს ეგა. ეგ ხო მაგისთვის არის ეგ პარტია. იმიტომ არის და აფინანსებენ და აბა ხო არ გონიათ ახლა მართლა პატრიოტ ალიანსი იქნება უმრავლესობაში და ახლა ამის ხუშტურებს ირმა ინაშვილის ხუშტურებზე ვივლით ახლა ჩვენა და თარხან მოურავი. ეგ ჯერათ თქვენა? ხარახურა ხალხი რო ყავს მაგას? ამას მაგარი საქმე. გამწმენდელია რა. ბუა ნაცმოძრაობა და ხმა წავართვათ ძირითადად ნაცებს. ამის ამოცანა ეგ არის. როგორ უნდა წაართვა ხმა სტაბილური თუ იყო ნაცმოძრაობა, ისევ სტაბილური იქნება. მაგის ელექტორატი რაცმებში ყოველთვის სტაბილურია. ამიტომ ისე არ მოხდეს რომ ამ ხმები წაართვა ოცნებას. და თუ ამას დააკვირდებიან, მე რა არის იცი? მთელი ეს კამანდა მაგათ მისცემს ხმას. თავისი ხალხი იგით გადაულოცავს. დაჯდებიან, ჩააწყობენ და გაიყვანენ. აი ზაკურული გეგმა ამ პატრიოტ ალიანსის ეს არის. ამის გამო რამოდენიმე კაცი დაჯილდოვდება და ბიძინა ივანიშვილი 6 რო ყავდა შეკანკელებული, შეიძლება 10 კაცი შეუკინკილოს იქა. ეს არის და ეს ხა რა. ვაი ხალხს რო გონია რომ იცი და დანსი გამართა ირმა ინაშვილმა. ირმა ინაშვილი და პოლიტიკა სასაცილოა პირდაპირ რა. ჭღამანა კატასავი ხალი რავი, არ შემდგარი ჟურნალისტია და ხა პოლიტიკა მარტო ლაპარაკი კი არ არის კაცო. ხარიზმა უნდა კონდეს რაღაც და რო ჩაუდეგი ამ პროლეტარებს და ამ გაუბედურებულ ხალხს, აი აწყნეთელი ხარ. და რას ატყუებ ახლა ამ ხალხს, რომ პირდები ამ რაღაცეებს? ხო ვარიანტი არ არის ვერ მოხვალ სათავეში, რომ მთელი ძალაუფლება ჩაიგდო და მერე განახორციელო რაღაცა. რომ ჩაიგდოს ძალაუფლება ხელში ირმა ინაშვილმა, აი რა უნდა გააკეთოს ამან? ისე უნდა შეეტანოს ევროპა ამერიკას, დაფინანსება არ უნდა?
აბა რუსებთან წავა გონია? ეროვნული ხალხი მოყვება ამას და ახლა ეროვნული უნდა კიდე რუსებს. ანუ ამათი ამოცანა არის ზაკურულად ჩანაფიქრი, ამით წახალისებულია, ტექნიკურად ასრულებენ მაგას, რომ რამენაირად ხალხი ააგდონ და მომზადოს ელექტორატი ბიზნესს. აი მას აკეთებს აგერ ნახავთ თუ არა. რო ატყუებს აქ აი ხელმო. ვითომ ებრძვის NDI აირაი და დადის კარდაკარ აწერნებს ხელს რომ ენდობით რა გამოკითხვა ჯერ რასისულელია ვის ენდობი ვის არვე. არჩევნები მოვა ადამიანი თვითონ მიცემს ხმას აი NDI აირაი და იმათი რაღაცა მონაცემები თურმე ყალბია რო თქვა იმათი მონაცემები სწორია. რაც თქვა სწორია. ამან ესეც არის ეს. და დადის ახლა და ბათუმში ზუგდიჩ და ხალხს აბა ხალხო გადაიღეთ რაღა რა ამერი ამას რო გარა არჩევნები ჯერ არ არის და რა აი ბოლოს რას გადაწყვეტავს ის შენი ამომრჩეველი აი ეგ ახავთ აგერ მთელი ეს ჩანაფიქრი არის სატელიტი პარტია რა სააკაშვილსაც ყავდა სატელი არ შეიძლება მაგის გარეშე სატელიტი პარტია ყველას ყავს ხო მასეთ ქვეყნებში აქ არა აქ სხვანაირად არის ყველაფერი მან სატელიტი პარტია სააკაშვილს ყავდა თარგამაძის პარტია უცებ შეთითხნა და შეიყვანო ესეც ამას აკეთებს ახლა ბიზნესთან. მოკალით და ბიზნესზე ცუც ვერ ათხმევინებ ამათ. გარჩევა ესე, ცუდი რა ხო არ მაგინო. არა, ბიზნესი ხელ შეუხებელია. მოკალი და შევარდნაძე რეჟიმზე ამათ ვერაფერს ვერ ათხმევინებ. ნაფტალინა ხალხი ყავთ ძირითადად, აი სად მოხიკეს ეს ხალხი არის ეს. ამას წინათ რა ვიცი, მე გარდაცვლილები მეგონა. რურუა მოიყვანეს, მოჭიდავე ელიზბარ ჯაველიძე 80 გადააცილა და მე მგონა საფლავიდან გველაპარაკებოდა და იჯდა და ეს ხალხი კაცო ეს ნაფტალინა ხალხია რა მაქრო ხო აი საბჭოთა კავშირი რა ინგ რა აღარ არის რა საბჭოთა კავშირი რა რომან რურუა რა უნდა გაგვიტო ჭიდავა ხომ არ არის კაცო თან რა მოჭიდავი არის ახლა ამერში აღარ არის 80-მდე მიღწეული კაცი რა ვიცი დღეს 12 წლის ბავშვს წააქცევს ხო აი ეს რატომ მოგყავს აი ეს რა სახეებია სად არის 20 წლის ხალხი 25 30 35 წელი სად არის ხალხი მიეცი რა აი მათ არა ესენი ამათთან არ არის ეს გაუბედურებული ხალხი მართმადებლობამ ისე გაატყავა და გააატაკა ივანიშვილმა რომ ბევრი დაგროვდა ელექტორატი ეს არის ამისი ისე მოუზელავენ ტვინს როგორც ჩენი მოწონებული ასე დგას ეს პარტია ივანიშვილის სამსახურში და არავით არის ხალხის არ შეიძლება პარტია ხალხის სამსახურში იყოს ეს გამორიცხა რა ხალხი ვის უნდა ემსახურებოდე ხალხი გატყავებულია და ელოდება სახლებს ელოდება ფულს პენსიას რა ირმეინაშვილი რა ბანკი აქ ეხა გახსენს და ფულებს დაარიგებს თუ რა ეგ არის ამისი თავარი ამოცანაა ნაცმოძრაობის გინება და რაც მოსულია ეს სუამასაგინებს. 9 წელი გავიდა 8 წელი. შეიძლება სუამასაგინებდა ხალხო. აი, გარჩევა რა არის ტელევიზორში? ნაცები ქოცები. და ორივე ეს პარლამენტში და ორივე მომავალ პარლამენტში იქნება. აგერ ნახავთ თუ არა. და ეს იმაზე გამახსენდა პოლიტიკური შეურიე, რომ დიდი წვლილი აქვს რელიგიას. რელიგია საერთოდ წამყვანი იყო დიქტატორულ ქვეყნებში, ეგვიპტეში მაგალითად ფარაონს ყავდა თავისის, ასევე ყავდა ნაბუქოდონოსორს, სპარსეთის იმპერიაში. არ შეიძლება ეს ანტიკურ სამყაროში წავდათ ქურუმები სპეციალური იმებით. რელიგია სახელმწიფო სამსახურშია. რელიგია ყოველთვის სახელმწიფო სამსახურშია. იდენტური ცნება არის ეგა. ქრისტიანობა არა. ასევე მართლმადიდებლობა სტალინმა რო შეუტიეს პირველ ეტაპზე, დააფიქრა, გადახედა, გადმოხედა და ეგრე ახლა ეგრე თუ მე არ დავიღლიავ ესე ცალკე გავლენ და ხალხ შეიძლება არა ადგა და დაიღლიავ არ. აღადგინა თავისი მგდველები შეყარა, გაატარა თავისი კურსები. ახლა საბჭოთა კავშირში რომ გასწავლიან რა, ქრისტეს გასწავლიან, სემინარიებს რომ საბჭოთა კავშირში გაქანებულ სტალინურ პერიოდში რომ დაამთავრებს ადამიანი, ის ქრისტეს გაიგებს? ქრისტეს გასწავლის იქვენ? გამორიცხეთ. ესე იგი, შენ ისეთი სწავლება გექნება თეოლოგიური, რომ ამ თეოსის მიღმა არის თეო სტალინური მართმადიდებლურ მატერიალისტური გაგება. ჩინმედლებსაც მოგცემ და შეგ დაანაწილე ესე ქვეყნებში, სადაც მართმადიდებლური ისე იყო გაუშვა. კირილე სნაირმა ხალხმა რუსეთის პატრიარქს ექვემდებარებოდა საბჭოთა კავშირში ყველა პატრიარქები. სიტყვაზე იყო ვითომ დამოუკიდებელი. ავტოკეფალია საქართველოს. რაღაცა აბსურდული სიტყვებია. და ავტოკეფალია საქართველოს მართმადიდებლური წარამარა დარბის იმ კირილესთან. ახლა ხან არისო კიდე შიოლაშვილი? ჩათვლებს არაკეთებს ეგა? რა ავტოკეფალია გვაქვს? სტალინის ნაჩუქარია ეს კაცი. საპატრიარქო და ბრეჟნევის გაბადებული სტალინის დროს, აღზრდილი სტალინის დროს და სტალინის გარდაცვალებას შეხვდა ეს პატრიარქი 20 წლის ასაკში. 20 წელს ყველაფერი ახსოვს. უკვე ჩამოყალიბებულია 20 წელს. კურსანტი დაამთავრა. სრული ასაკი ესა. აი ესეთი გამობრძმედელი მარქსისტული იდეოლოგიით და მარქსისტული რელიგიით გამობრძმედელი კაცი 77 წელს დაგვინიშნეს საქართველოს რელიგიურ მოძღვრად. რომლის მოვალეობა იყო არ გასულიყო ეს სივრცე რუსული სივრციდან. ხო შეასრულა პირწმინდად. გავედით. მიუხედავად იმის, რომ საბჭოთა კავშირის დამგრევის მერე ყველა რესპუბლიკას აქვს უფლება დაადგეს თავის გზას. რატო არ გიშვებ?
აღარ მინდა რა შენთან ყოფნა. ხო გვაქვს უფლება დაინგრა საბჭოთა კავშირი. რა შემომიჭილგინი ტანკები თაკა. აი ვინ არის ამის შემაკავრე შეიძლება? აღარა რელიგია. და ეგ რა შეში არის ქრისტიანობასთან, როცა ლაპარაკობ და გავეშებული და გამეხებული ქართველი გვეტაყება ქართველი არ ხარ შენ. ო ქართველი არ ხარ. ხო და შენ რა ქართველი ხარ? მე ვერ გავიგე ეს არის ქართველობა. რა არის ეს რა ქართველობა? არ გადამრიოთნო. რა ჯანდაბად გვინდა ეს რელიგია? ეს ბორკილები დაგვადო სტალინმა და ეს ბორკილები ძივარ და ვიძახით ქრისტიანები ვართ. ქრისტემ ბორკილები აგხსნა და ამემა დაგვადეს. ამიტომ ეს სახელმწიფოს ემსახურება რუსეთში, საქართველოში. საქართველოში სახელმწიფოს ემსახურება მართლმადიდებლად ეს სახელმწიფო კიდე რუსული იმპერიის სამსახურშია. და ვატყუებთ მოსახლეობას, ატყუებენ ნატო, ევროპა, ნატო, ევროპა, გამოხდებიან ნეიტრალობა, იცი და დამოუკიდებლობა. ცხოვრება კი წავიდა. აა წავიდა რა, ამდე 30 წელია მიდის. კიდე 30 წელი, 60 წელი, თაობა წავიდა ამ ოცნებაში. ერთი მოაზროვნეს ისეც არის აზრი ესეთი ისა, რომ ცხოვრება არის სასაფლაო ანჯებითა და ილუზიებით სავს. თუ ღმერთს არ შემოიყვან, ცოცხალ ღმერთს. რა თქმა უნდა ეს ფერუზემის სწორია. როგორი გააფთრებით მუშაობს ახლა? ჩაირთო ხო ეკლესია? ჰო ჰო, როგორ მუშაობს? არა დონეზე. მე ახლა ამიტომ აგარი იმედი აქვს ახლა ივანიშვილს. აბა, შენიც ახლა მთლებს ეტყოდა. აბა, ეს ხალხი მომიზილე ახლა. მაგრამ დამუშავება წავა და ენდია ე აირაი და ვიმანის თქვა, ემანის თქვა. ამას რა მნიშვნელობა აქვს? გადაიდგმება ნაბიჯები და ისე ეს დაჩმორიკებული ხალხი რელიგიით დაჩმორიკებული, რელიგია სახელმწიფო სამსახურში ყოველთვის იყო და იქნება. რელიგიაა და ქრისტე არა. იმიტომ რომ მან ნათლად გითხრა, რომ სახელმწიფო ისა კეისრისა უნდა იყოს და ღვთისაც უნდა იყოს. ამათი შერწყმა, სიმბიოზი არ შეიძლება. პროტესტანტიზმა ეს უფრო კარგად ისწავლა ბიბლიიდან და აბატონო, სახელმწიფო არის და მაგრამ ის არის რომ ამ სახელმწიფოში ისე გაბატონდა ჰუმანური კანონები, რომ თვით ქრისტიანობა გადააქციეს უკვე ლიბერალურად. თუმცა ეს არაფერს არ აზიანებს. სახელმწიფოს არაფერს ხელს არ უშლის. და აი ეს უკვე ლიბერალიზმი ცოტა უკვე ის არის რა, არასწორი. თუმცა მაინც კერები არის, პატარ-პატარა კერები ცოცხალ ღმერთზე წარმოდგენს, რომ იძლევა და ესეთი თეოლოგების წიგნებს წერენ და ვისაც უნდა იშოვის და სულს გადაიჭენს. ჩვენ კიდე ჩვენ სადა ვართ? ჩვენ ვართ აგერ რა, სახელმწიფო რელიგია. ამათ გონიათ კარგი ეგა. ეს ხელი შემშლელი არის. ყოველთვის მაგის ინტერესების დამცველი უნდა იყოს სახელმწიფოს მართველი წრეების დამცველი იყო ეკლესია კომუნისტების დროსაც, ცარიზმის რუსეთის დროსაც, ბაგრატიონების დროსაც. ბაგრატიონები როცა დინასტია, ბაგრატიონების დინასტია დაიწყო მე-9 საუკუნიდან, 1000 წლით იყო ამათი დინასტია, მანამდე სხვა დინასტია იყო საქართველოსში მეფეების. მე ეს უკანასკნელი დინასტია არის. როგორც რომანოების ბოლო დინასტია 300 წელი და დამთავრდა ამით. ჩვენთან ამ ბოლო დინასტიით დამთავრდა სამეფო დახტი. მაგრამ 1000 წელი მე-9-დან მე-19 საუკუნემდე. წარმოიდგინეთ რა მხელა იმით იყო ეს ოჯახი. მთლიანად ამის სამსახურში იყო რელიგია. აი ამ ბაგრატიონებს ემსახურებოდა ბაგრატიონებს. იმიტომ რომ სახელმწიფო რელიგია იყო ეგა. მაშინ სამეფო. სამეფო დინასტიის სამსახურში იდგა რელიგია. როგორც ისრაელის დროს გაყოფილი ისრაელი იგულისხმება ჩდილო სამეფო 209 წელი არსებობს. 1900-ში რო გავიდა იქით ისე 920 წელს ძველი წელთაღრიცხვით, აი იქ რელიგია ის 800-მდე ქურუმი ემსახურებოდა იმ მეფეებს, რომლებიც სათავეში იყო და ასევე სპეციალურად იეზეველი, რომელიც უკვე დაქორწინდა აღაბზე, თავისი ქურუმებით წამოიყვანა, ის ხო წარმართი ქალი იყო. და ესენი სულ ემსახურებოდნენ სახელმწიფოს ძლიერებას და ამასთან შერკინება მოუწია ილიას 1400 წინააღმდეგ ხომ? რო დაუხოცა. პირობად დაიდო რომ ილია სადაც არ ნენახათ უნდა მოეკლათ. გახსოვთ შეშინებული გავარდა ილია და უკვე მე ღმერთი რო გამოეცხადა ნუგესინია კიდე მყავს ხალხიო. გახსოვთ ეგ ადგილები მესამე მეფეთა წიგნი. ასე რომ ბიბლიაში და ცხოვ ნახეთ სახელმწიფოს როგორ ემსახურება რელიგია და როცა ცოცხალ ღმერთს დაშორდა საულიც. ხო შორდება ესა. უკვე სამუელი არის ცოცხალ ღმერთთან და ცდილობს ის რელიგიის ცენი ყავდეს წინასწარმეტყველები. აი მეფეთა წიგნებში კარგად არის როცა გაიყო სამეფო ორად და ერთ-ერთი ცურწინას წარმეტყველები რამდენი ახვევია თავზე ჩtildeo სამეფოს იმას როცა თითქოს და დანათესავდნენ აკაბის შვილი რო წამოიყვანა ცოლად სამხრეთ სამეფოს იმან. იქ ერთ-ერთი წინას წარმეტყველი ყავთ დილექსში ჩაგდებული ის ნამდვილი იმასაც მოუსმენს ხომ პიროვნება და იმას დაუჯერ გადარჩა ამით. ყველას ყავდა ეს ცრუც და ნამდვილიც. ესე იგი რელიგია ცრუ ემსახურება მეფეს და ნამდვილი ღმერთს. საქართველოში როგორ ახსნათ ეს? აი ეს რელიგია ვის ემსახურება? ღმერთს.
შიოლაშვილი ისე მსახურება. პასუხი ძალიან რიტორიკულია და ძალიან ადვილად გაცემთ პასუხს. რა არის აქ მიუღებელი? რაზე უნდა გაბრაზდეს მსმენელი? თავფიქრდეთ რა. როცა ამას ისმის ადამიანი. აი რატო უნდა გამიბრაზდეს მე ვერ გავიგე. რა არის აქ ტყუილი? და რა ფაქტებს ამთხოვ? ეს გნოსეოლოგიის საკითხი არის და მე ფაქტები ამოგიღო ხლაკიდან. აზროვნება ესა. და ეს ناقობში ჩანს. აბა გადახედეთ მის გამოსულებში. არ იყო სახელმწიფო, ჯერ ზვიადის უჭერდა მხარს, მერე გადაუდგა, მერე შევარდნაძეს, მერე სააკაშვილს, ეხლა ბიძინას. არ არის მაგით სამსახურში? რატო იცulis ესე? იმას, იმიტომ რომ საქართველოს სივრცეში რელიგია სახელმწიფოს უნდა ემსახუროს, სახელმწიფოს. და არავით არის ცოცხალ ღმერთი. შესაბამისად, ქადაგებებიც მიდის ასეთი: ეროვნული, პატრიოტული, წინაპრები, უკანაპრები, მკვდრეები, წმინდანები, სულ ყველაფერი ეს ერთად აღებული სახელმწიფო სამსახურში. არაფერი არ არის ცოცხალი ღმერთის განსადიდებლად. და სულ ყველაფერი დარღვეულია. არანაირი ათიმცნება მან დარმუშავოს. დარღვეულია ყველაფერი რა და მიდის მისი სოფისტური ლოგიკით გაგაპრავება არსებული დამყაყებული ორგანიზაციისა, რომელიც ისია გაბერილი, რომ რა ვიცი, უბანუბან უძლები ჩამოგვირიგეს თავისი მანქანებით. და ცხოვრება ძალიან საამური გახდა მაგათვის. და პარალელზე მოსახლეობა აგერაც ცეცხლში დაიწყო თელი ოჯახი. როცა სახელმწიფო სამსახურშია რელიგია, დიდხანს უთმენს ღმერთი, ამებში არ ხდებოდა, რამდენ ხანს უთმინა, აი იმ რელიგიას ცოცხალ ღმერთს რომ მოშორდნენ, ჯერ სახელმწიფო ორად გაიყო, ეს გაგიმ თავითვე ტრაგედია. გავიდნენ ცალკე ჩამოაყალიბეს ჩრდილო სამეფო და უპირისპირდნენ სამხრეთ სამეფოს. სამხრეთ სამეფოში შენარჩუნებულია ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა 19 მეფიდან 5 მაინც ღვთისმოშიშია მაგარი. კიდე სამი რო დავამატოთ არ აუშავს, სუმთლიანობაში 8. აი იქით 19-დან არც ერთი. სულ ყველა წარმართია. და ეს ის ხალხი ერთად ცოცხალ ღმერთზე სწორი წარმოდგენა რო ქონდათ. 209 წელი. 920 წელი და 31 წელიდან 722 წლამდე ძველი წელთაღრიცხვა. ეს არის 209 წელი. 209 წელი ელოდა ღმერთი რა. რელიგია ემსახურებოდა აი 6 დინასტიას. იქით 6 იყო, აქით 1. ხო გაანადგურა. 722 წელს ჩრდილო სამეფო გაუქმდა. 1000 წელი ხო ელოდებოდა ბაგრატიონებს. სახელმწიფო იყო ბაგრატიონებს. ბაგრატიონების სახელმწიფო განადგურდა. სულ სხვა სახელმწიფო წარმოვიდა. რუსეთს. 1000 წელი ელოდა. არ არის ეგ ძალიან დიდი სულგრძელობა? 1000 წელი ბაგრატიონების სამსახურში იყო რელიგია. აუცილებლად რელიგია, რომელიც ემსახურდება სახელმწიფოს, განადგურება არაცდება. და სახელმწიფო რომანოებს ემსახურებოდა რელიგია. რომანოების დინასტიაც დაემხო. კომუნისტებს ემსახურებოდა რელიგია. კომუნისტების დინასტიაც დაემხო. დასკვნა: რელიგია, რომელიც სახელმწიფოს ემსახურება, ანადგურებს სახელმწიფოსაც და თვითონაც ლიკვიდირებული იქნება. ეს დაადასტურა აი ისტორიამ. ასე რომ საქართველოს ამის თანახმად დიდი ხნის ისტორია არ ექნება. იმიტომ რომ ისევ დაადგენენ რა გზას. რელიგია საქართველოში ემსახურება თავრობას, რომელიც არ არის ახლა დინასტიური ბაგრატიონების იმის, მაგრამ არის რაღაცა ერთიანობაში, რაღაცა აი პოლიტიკა საქართველოს. პარტია ოცნება საქართველოს და შენაერთები. მაგრამ მთლიანობაში ეს ერთ ტერმინში რო გავერთიანოთ, სახელმწიფო უნდა უწოდოთ. ქართულ სახელმწიფო, რომელიც ათლა დაიწყო 90-91 წელს დაიწყო ათლა. ხო აღარ არის კომუნისტური პარტია. მაშინ კომუნისტური პარტიის სამსახურში იყო. შესაბამისად 917 წელიდან 91 წელი, თქმის 70 წელი, რელიგია ემსახურებოდა რა აი ამ სახელმწიფოს, სახელმწიფომ ლიკვიდაცია განიცადა. რელიგია კიდე გადმოვიდა, ისევ აგრძელებს. შესაბამისად რელიგია ყოველთვის რომელიც სახელმწიფოს ინტერესებს იცავს, სახელმწიფოს ღუპავს და თვითონ არის, იმიტომ რომ რელიგიის უკან სატანა არის. ძალიან ადვილია ამის გამოთვლა, რომ ამის შედეგად აი ეს რელიგია საქართველოს სადმე იყოს. მე ეჭვი არ მეპარება არანაირად, რომ საქართველო სახელმწიფო, როგორც სახელმწიფო არსებობას შეწყვეტას აი ამ რელიგიის გადამკიდე. და თუ ეს არ გავაცნობიერეთ ჩვენ, აუცილებლად ეს გველუდება. ხო დაწყებულია ეგა. ერთი სახელმწიფოდან ძალიან დიდი დანაკლისია, დემოგრაფიული დანაკლისი. გადის ხალხი კიდე. არ შემოდიან. გამორბის ხალხი. მიუხედავად იმისა, რომ შემოსულა უნდა ხალხს, მაინც გამორბიან. თქვენ გულწრფელი იყო, დავიჯერეთ, ამჯერა ბატონო, გულწრფელი ხარ, წასულა გინდა იქ, მაგრამ რატო გამორბი ხარ უკან? ისევ რელიგიას უნდა მივაკითხოთ. ისევ ვერ ახსნით. დასავლეთის დედაცვატერი ამის იმის გაუმარჯოს საქართველოს. კეთილი და პატიოსანი, ძალიანაც კარგი. აპრიორი ხო ვიცი, რომ ეს არ გამართლდება. გამორიცხულია. დიდი მიცვალებულებს იღებს საქართველო. ცოცხლები გარბიან მკვდრებს იღებს. ან მოხუცებს. აი ეს არ არის დასაწყისი? ხალხი დაგვაკლდა, გარბიან ახალგაზრდები.
ვინც არის ძალიან ჩაქნეული აქ ხელი. ამიტომ დასკვნა, ამ რელიგიას რა დანიშნულება აქვს სახელმწიფოს განადგურების. ახლა ჩვენ 91 წლიდან მოვიპოვეთ სახელმწიფოს ავტონომია, არასოდეს არ ყოფილა საქართველოს ასეთ დონეზე. ეს არის პირველი ისტორიაში, რომ არც მონარქიაა ჩვენთან, აღარც კომუნისტური პარტია, აღარც არავინ მარიონეტებს არ გვინიშნავს და მართლაც ჭეშმარიტი გააგებით, შეგვეძლოთ ჩვენ შემდგარიყავით როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და თანამშრომლობა გვეწარმოებინა ყველა სახელმწიფოსთან როგორც დამოუკიდებელი სუბიექტი. ეს ისტორიაში პირველად მოხდა და დააკვირდით იმის მაგვირად, რომ ავშენდეთ ვინგრევით. რატო? რელიგია რატო დაუშვა ამ სახელმწიფომ? რატომ შეისისხორცე ეგა? უხეში ფორმით როცა ეს შენდებოდა, ნაცმოძრაობა დაეტაკა რელიგიას ტანკებით. ეს არანაირად არ იყო სწორი, რაც მათ გააკეთეს. ეს პარლამენტმა საბუთები უნდა მიიღოს, კანონები და უნდა მოხდეს გაყოფა. რატო არ გაყავით? ძალით რატო აკეთებ ამას? ამას შევარდნაძემ დაასწრო და იმავე წუთში დადოისა ცნობილი კონკორდატი, აი ეს შეისისხორცა. და ედვარდ შევარდნაძის გარკვეული მართლობის პერიოდი დიდათ იყო დამოკიდებული რელიგიაზე. ამან აცოცხლა. მთელი 9 წელი ბოლოს დამსახურება იყო რელიგიისა, პატრიარქისა, რომ შევარდნაძე ხელდაუკარებელი პიროვნება იყო. და რა მოხდა მაგ პერიოდში, ხო გახსოვთ? მთლიანად განადგურდა მოსახლეობა ეკონომიკურად. ეს შეიცვალა სააკაშვილით. ისევ ეს რელიგია მჭიდრო კავშირი თანამშრომლობას აგრძელებს სააკაშვილთან, მაგრამ სააკაშვილი რაღაცა გულცივად არის. არ უნდა რა, აშკარად ჩანს, რომ ეს არევასება. და პატარა ესეთი გაბუტოება ჩანდა, გაბუტულობა, აი აშკარად ჩანდა, დიდი ჩახუტება არ იყო. ედიკასთან ჩახუტობა ნაიყო. სააკაშვილთან რელიგია ჩახუტებული არისო და სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ სააკაშვილი უნდა მოვტეხოთ. და ამუშავეს ეგა რა, რომ აი ეს საქართველოს მტრები არიან, გარყვნილება შემოაქვთ, ახალგაზრდებს გვეგვირყვნიან, გართო გვართმევენ რელიგიას, სულ ამას უპირისპირდებენ. პოკერი ამ რელიგია იმას გვიქნა, ვერ აქნა ვერ ამ საცოდავმა. ამიტომ ესენი ჩამოაშორეს. ეხლა ხელი-ხელ გადახვეული არის მთავრობა და რელიგია. სიწყნარეთ წავიდა. მაგრამ ეს არის ავის მომასწავებელი სიწყნარე, იმიტომ რომ ამ რელიგიას სახელმწიფოს დანგრევის ფუნქცია აქვს, რამე თუ ამის უკან სადანაა. აი რატომ არ შეიძლება სეკულარულ დემოკრატიულ ქვეყანაში რელიგია სახელმწიფო რელიგიათ ვაქციოთ? ეს რელიგია რო იყოს ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა, რაჯობია მაგას? თეოკრატია. არ გჭირდება ანთროპოთეოკრატია, რაც მუსულმანურ სამყაროშია. ჩვენ ნამდვილი თეოკრატია გვინდა, მაგრამ ნამდვილი თეოკრატიის კერა ისრაელიერი იყო და ის არ არის იმასთან. ჩვენ რატო იქნება? აღთქმა იმასთან იყო დადებული. ამიტომ ქრისტიანობა როგორ ვაქციეთ რელიგია და სახელმწიფო რელიგიად? ეს მათხოვრები როგორ გიჭირს ისე, რომ რელიგიას ხალხის გამოსათაყვანებლად იშველიებს? შენ ახარ დემოკრატი მთავრობა და გახარია სანთლით, ბიძინა ოჯახით სანთლით, გვაჩვენებენ რა მორწმუნეები არიან, აღდგომას, შობას, მერე აი სანთლები, ხატები, აბა ვინმე რა მეთქვას დაიჭერენ ეგრევე. ცოტა წაუჰუმანურებენ რა დასავლეთის თვაში, რომ არ გამოჩნდეთ ნამეტანი რელიგიური. ვითომ ისა გვაქვს? ამერეს ესე არის ჩემო კარო. ეს პირდაპირ ჩვენს მონაპოვარს რაღაცა იღე ერთმანეთ რომ დაუშვა, მაინც აბა შეგვამოწმა. მართლაც კიდევ იმეორებ, საქართველოს ისტორიაში აი ესეთი რამე პირველად მოხდა. და ეს ნაბიჯი არის, კარგია, გამოცდა არის. შეგვიძლია ჩვენ სახელმწიფოს შენება? თორმე არ შეგვიძლია. რა არის ამის ხელი შემსვლელი? რელიგია, ხალხო, რელიგია. რელიგია ყველა სოფლიო ისტორიაში რელიგია სახელმწიფოს ემსახურებოდა და სახელმწიფოს ანგრევდა. თვითონ აგრძელებდა რელიგიას. რელიგია იქნება სულ რელიგიური ადამიანი. ასე რომ მართლმადებლური გაერთიანება მღვდლებისა საქართველოს სახელმწიფოს გრევის რელიგია ეს. დაველოდოთ და ნახავთ ამას. ისტორიამ გითხრა, ბაგრატონები არის? არ არის. რომანოები არის? არ არის. ბაგრატონების რელიგია არის მართლმადებლობა? თუ გონია დელი ხალხის იყო. კომუნისტები არის? არ არის. რელიგია არის კომუნისტურ კავშირში? სასულიერო აკადემიები არის ოსა სტალინის დროს? მღვდლები არ ყავდათ? ყავდათ. მღვდლები არ იყო დანიშნული? თან ამოფარებული არ იყვნენ მაღალ ჩინს? პატრიარქებს მაღალი წოდება არ ქონდათ? პოლკოვნიკი და ესეთი წოდება არ ქონდათ? ტყვილია? სხვანაირად თუ შეიძლება? ეს ვერბოვკა არის და როგორ ჩინი თუ არ მოგეცი შეიძლება მიღალატო. ამიტომ თანამდებობის შესატყვისი ჩინია. პატრიარქი მაღალი თანამდებობა და ეგ საერო იმაში აი ესეთ ნიშანს, სიმბოლოს იმსახურებს, როგორც არის პოლკოვნიკი ან პოდპოლკოვნიკი. დეკანოზი შეიძლება მაიორი ყოფილიყო, მაგრამ მაშინ არ იყო გაბერილი ეგ შტატები. ეხლა ამის საჭიროება აღარ არის, მაგრამ ჩინებს ხო არ მიცემენ? ხო ვიცით ეს შინაგანად ვის სამსახურშია? სახელმწიფოს. სახელმწიფო, რომელიც დროული არის, ხალხის გატყავებას ემსახურება
მთლიანობაში ეს ანგრევს სახელმწიფოს. რელიგია კი გააგრძელებს არსებობას. თუ იქნება მოსახლეობა, თუ რაღაცა წყობა კიდე შევინარჩუნეთ რაიმენაირად, გააგრძელებს ეს თავის მეტასტაზებს. ასე რომ აი ეს ახლა რაც მონაპოვარია, რაც მანამდე არ ყოფილა, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი პარლამენტი ქართველები არჩევნებით დემოკრატიული დავსვათ ჩვენი დეპუტატები, ხელი შემშლელი რელიგია. თუ გაგვინათება თავი და ამ რელიგიას ვარსვეტყვით, პირადად მე სასწავლოთ მეჩვენებად. ამას ვინ გააკეთებს, არ ვიცი, ღმერთმა უნდა დაუშვას გარკვეული რაოდენობის ახალგაზრდები, რომ შევლენიქა მომენტალურად გამოაცხადო, რომ რელიგიას უფლება აღარ აქვს, აღარ აფლის. დაიწყოს მიწების შემცირება, ჩამორთმეული მთელი ტერიტორიების მთლიანად დატაქსვა, ბეგარა, ნელ-ნელა, რომ დაიბეგრება, ჩამოშორდებიან. ესე უნდა იყოს. აბა ეს დაეპატრონა ყველაფერს, სკოლებს, ბაღებს და თან გვეტრაბახე ბაქშიოლაშვილი თანხები თორმე სადინ. რაც იჭირდება ეგა? რა თმინდა სახელმწიფო რელიგია? რა თმინდა? დამიტოვე ეგ ბიუჯეტში? თვითონ ხალხმა გაანაწილოს ეგა. რელიგია გქონდეს ადამიანს თავისთვისება, თავისთვის ილოცოს და რაც უნდა ისაქნას. რათუნდა ამას დაფინანსება. რათუნდა ტაძრებს გაწმინდავება და წმინდა კედლები და წმინდა ის გუმბათი და წმინდა ფეხები. რა გვინდა ეგა? ეს ხო ყველაფერი ხარჯებია. და ნახეთ რო გინდა ამ ხელა ბიუროკრატიული რელიგიური აპარატი შეინახო. ამიტომ არის გადასხმა ყოველ წელიწადს მინიმუმ 25 მილიონი ლარი. და მე დაგვამშვიდა სადი ხარჯება ეგ, აი ბაღები, სკოლები. ვის სამსახურშია მე ყველაფერი ეგ? სახელმწიფო, რომელიც სახელმწიფოს ადამიანებს სპობს, თავისუფალ აზრს კლავს, გვიკრძალავს ყველაფერს. სად არის ჩვენთან თავისუფლება? ტელევიზიაში ყაყანი არის თავისუფლება? ეს ხო არა მე საწყობს თავრობას. იყაყანე ამდენი წინდა. მაგრამ თავისუფალი აზრის დემონსტრება მიდის, განსხვავებული კარგი და გამოდის წიგნები, რომელიც აკრიტიკებს რელიგიას, აკრიტიკებს სახელმწიფოს, პოლიტოლოგები აკრიტიკებენ და ესეთ კაჯვირფას ისენი. დავიჯეროთ სუდებილებია საქართველოში. ესები არ იწერება, არ წერენ, არ უცემენ. უკრძალავენ, ეშინიათ. თუ ამას ძალით ვერ შეებრძოლება და ბოკერია და მისი რაზმი, ეს ჩარევა არ იყოს სწორი. ამას ჯერ გაცნობიერება უნდა. უნდა გავაანალიზოთ, რა საშიროება რელიგია. რატო უნდა გამოიყოს რელიგია სახელმწიფო? სახელმწიფოსთან არ უნდა იყოს რელიგია. ამღრებ ევროპა მხოლოდ მთელი რიგი ნაირსახეობა პროდა ამერიკაში მაგალითად გამოყოფილია 100%-ით. თავისთვის არის რა რელიგია. ოღონდ ქვეყანა არ დამინგრიო, რაღაცა წესებია კონსტიტუციის, ექვემდებარება ყველა კონსტიტუციას და არ უნდა ჩაერიო შენ. ჩარევაა, როცა პასტორი ეტყვის მრევლს, რომ აირჩიე ობამა და ეს არ აირჩიო. აი ეს კონსტიტუციით თავი გაგზავნება. არ არის სწორი. თუ ჩემთან ერთად ამ მავნებულობას თითოეული ჩვენთაგანი ხედავს, იცოცხლეთ ეს აზროვნებაში წინსვლა არის და აი ახლა ჩვენ გამოსვლაში ემოცია კი არ არის წინა პლანზე, რომ ზიზღი და სიძულვილი. ეს არის გათვლილი ლოგიკურ ოპერაციებზე გამოცდილებით, ნასწავლით, ბიბლიაზე დაყრდნობით და ამას ისტორიული გამოცდილება წინ უსწრებს. ბიბლია პირველი რიგში. ბიბლია რას გვასწავლის? ამავე დროს ბიბლია არის რელიგიის ისტორიაც. ბიბლიაში რელიგიის ხალხი არ არის? ეგვიპტე, ბაბილონი, სპარსეთი? არ. ასე რომ პარალელზე რელიგიის ხალხთანაც აქვს ურთიერთობა ბიბლიაში და ამავე დროს ამაში არის ნამდვილი ღმერთი, ცოცხალი პიროვნება. ასე რომ მოიცავს რელიგიის ისტორიასაც, გარკვეული ხალხთა ისტორიასაც, რა წარმართები რო არიან ბიბლია. ყველა რელიგიური სახელმწიფოებით განადგურდა. როცა რელიგიად გადაიქცა ისრაელი, ხო შეწყვიტა არსებობა ისრაელმა 1948 წელი. და ღმერთის დაპირების გამო აღდგა. ხო ეგ არ დაუსრულებია. რელიგიათ არ გადაიქცა ეგა? 70 წელს ახალი წელთ აღრიცხვით ტიტეს ლაშქრობამ გარი შემოარტყა თლიანად იერუსალიმს, ქვაქვაზე არ დატოვა. იქიდან შეწყდა. ქვეყანა აღარ იყო. ხალხი გაიშალა. ებრაელები ყველგან წავიდნენ. ხალხი კი არ გამქრალა. სახელმწიფო აღარ არსებობდა. აი ეს არელოდება საქართველოს. გაიფანტება ქართველი ერი და დარჩება ეგ ადგილს გაინაწილებს, როგორც მაშინ ის გაინაწილეს, ხელდახელში გადადიოდა. ძალიან დიდხანს არაბების ხელში იყო იერუსალიმი. ძალიან დიდხანს. როგორც კი გარდაიცვალა მუჰამედი, ეს 632 წელი ახალი წელთ აღრიცხვით, სადღაც 4 წლის თავზე, სადღაც ზუსტად გადათვალოთ ეგა, 636-39 წლებში მაგ რაიონებში უკვე იერუსალიმი არაბებმა ჩაიგდეს 300 წლით. ანალოგიურს გიპოვით თბილისში, მე-7 საუკუნიდან არაბები შემოვიდნენ თბილისში და თბილისი 400 წელი არაბების ხელში იყო. როგორ გავს არა ანალოგიურად, რატო ესეთი გამუდმებული ბრძოლა იზმაელიტელებსა და სემიტური მოდგმა არის ეს? იზმაელიტელებს და ისააკის აბრაამის შვილები არიან ესენი, ხო? მეტყვი ჩვენც ხომ ეს ავიღეთ მანდედან. იუდაური ქრისტიანობა წამოვიღეთ ჩვენ და ეს სწორიც იყო. და როცა ამას ამახინჯებს ადამიანს რელიგიათი ქცევა, წერი ყავს სწორედ იზმაელის შთამომავლები. ამიტომ გვიტევდა ჩვენ მუსულმანური სამყარო მუდამ. როგორც ებრაელებს
დასკვნა გავაკეთეთ. ისრაელმა გააკეთა დასკვნა. ისრაელი ახლა სახელმწიფო რო აღდგა, ეს მაგათ დამსახურება კი არ არის. ღმერთის სიტყვა შესრულდა. თორე ის არ იმსახურებთ მაგ სახელმწიფოს და რა მე როგორა რო აღდგა რა კარგად არის? მტრებს გარემოცვალილია მტრებში. სახელმწიფოთ არის და რელიგია არის იუდაიზმი მათ. აი ეს იუდაიზმის რელიგია თავისი ამოცანა და ანტიქრისტე მოვა თუ არა? ძიცოცხლე მთელი ეშხებით მიიღებენ. მთელი ეშხებით. და ამას თავისი ფუნქცია აქვს, მაგრამ ჩვენ ქართველებს რა ფუნქცია გვაქვს? მაგ იქნება და იქნება ისევე როგორც ისრაელი იმ სივრციდან რომ მოდის, ესე იგი 10 საუკუნე მეტე როგორც ჩაყალიბდება. უბრალოდ ცოტა შორს გავიდეთ. როცა ქანაანში შედიან, ეს არის 15 საუკუნე, 1407 წელი, ძველი წელთა აღრიცხვით, აი ეკლან რომ დადგეს ფეხი ქანაანის ტერიტორიაზე და სახელმწიფოს ჩამოყალიბება იწყება და სახელმწიფოთ ქცევა თანდათანობით ხდება 40 წლის მანძილზე ეს. აი აქედან ათულა გავაკეთოთ. იქიდან მოყოლებული მე-11 საუკუნე 120 წლით სამეფო გამოიცვალა და ასე თუ ისე სახელმწიფო დგას რა. აი როგორც შუქურა, რომელსაც უნდა ყველა რელიგიურ სახელმწიფოებს უნდა ამცნოს ნამდვილი ღმერთი. ისინი რელიგიურია ყველა. ნამდვილი ღმერთი. საქართველოს ჩვენ მივიღეთ ქრისტიანობა და მაგ ველურ მხარეში რო ქრისტე გაგვეტანა, სუ წარმართები იყვნენ რუსები, სუ ყველა. და გაგვეტანა ჩვენ ისევე ჩავიკეტეთ. ნაციონალური ტაფაში მოვთავსდით და ჭირი არ გამოგვლევია რა. არაფერი კარგი არ მოუტანია ჩვენთვის ამ რელიგიას. სახელმწიფო სულ დარბევის რა, ასფარ სულ მუდამ. ამას უთქვა ქონდა რა ქართველებს. დასკვნა ვერ გავაკეთეთ. ბაგრატიონების დინასტიას დედა უტირა. კომუნისტების დინასტიას დედა უტირა. რელიგია არ. ახლა ამასაც დედას უტირებს. კონკრეტულად შევარდანესაც დედა უტირა. სააკაშვილისაც დედა უტირა. გამსახურდიასაც დედა უტირა. სტაბილურობ ხო არ არის? ეს კი სტაბილურია. და ხალხი კი გაიქცა სამასობაში, არა ვართ რა ბევრი. ისრაელი სახელმწიფო 70 წელს შეწყდა, მიმოიფანტა ხალხი მთელ რიმპერის ტერიტორია თან სოფლიოში. თან სოფლიოში 13 მილიონი სითული და ეხლაც ესეა მე მგონი თუ მეტი ებრაელიერი. სახელმწიფო აღდგა, იმიტომ კი არა თვითონ კაი ტიპები არიან. აღთქმული ღმერთმა შეასრულა. მაგრამ ჭირი არც ახლა გამოლევია მათ. იმიტომ რომ მასთან ერთად რელიგია აღდგა. რომელი რელიგიის გამო სახელმწიფო მარცხობა შეწყვიტა და მოვა დრო როცა ეს რელიგია შეიცვლება ცოცხალი ღმერთის მართველობით და მეორეთ მოსვლად სწორედ იერუსალიმში ქრისტე რო დაჯდება, იქ რელიგია აღარ იქნება. მთელ დედამიწაზე რელიგია ლიკვიდირებული იქნება 1000 წლით. კარგი სურათებია რომ დახატავს ადამიანი ამას იცით რა არის და როცა ჩვენ ნაჭუჩი ვართ ჩვენ აუცეფამ სოფლიო მოზაიკას უბრუნდებით პერიფერიაზე და საქართველო მაგალითად ხოთ ამ სოფლიო რუკაზე როგორც პერიფერია იგივე პრობლემა. რა ელოდება საქართველოს, რომელიც ასე მუდამ იძახის, იმის წილხვედრის არის, ამის წილხვედრის არის, სუ ანგელოზები ფარავენ, განიტა გაგვაკლდა, ანგელოზი ეხლა ის გვიფარავს. რა ვიცი, ანგელოზები დაგჩა, წმინდანები. წმინდანები მოსხმათა გვაქვს რა. და ამ წმინდანებას უნდა აქციეს ქვეყანა. ძნელი არ არის დავადგინოთ რომ და ჩემთან ერთად გაიზიაროთ რომ რელიგია ყოველთვის სახელმწიფოს სამსახურშია. სახელმწიფოს ტყავგასაზრობა და სრულდება ღმერთის მითითება არ გააკეთოთ ეს. ქრისტე არაურიოთ განსაკუთრებით სახელმწიფო რელიგიად არ აქციოთ. წარმართობა კიდე დასაშვებია, მაგრამ სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა ეს ქრისტეს სიტყვის დარღვევა არის. ამიტომ არ გამოგვლევია ჩვენ წარსულ ისტორიაში დევნა, შევიწროება, აწიოკება, გაუპატიურება, ხალხის გადაყრა და 8 მილიონიდან ჩამოვედით 1 მილიონამდე მე-19 საუკუნეში, არც კი 750,000. შემდეგ კომუნისტური სივრცედან ღმერთმა შემოაგდო ისეთი რამე, ცოტა მოგვასუნთქა, რომ დემოკრატია რაღაცა გეგმა აქვს ესე იგი, ხო, ყველასთვის. ველოდა რა, დიდხანს აგი, ჩვენ ველოდა დავიბადეთ, ბოლო-ბოლო მადლობა მას. ახლა ჩვენ რო ამ დისტანცირებას ვაკეთებთ ჩვენი აზროვნებით, ჩვენ რელიგიას გამოვიყავით და ქრისტეს განდიდებას ვეწევით და ჩვენ არ გვინდა თავი მოვიტყუოთ. იყო მორწმუნე, ცოცხალი ღმერთის თაყვანისცემას უნდა ეწეოდა და არა რაღაცა რიტუალებს. სწორედ ისრაელიერის როგორ გრძნობდა პავლე რომ ეს ერი განადგურდებოდა რა სახელმწიფო ესე იგი როგორ გრძნობდა ამას პავლედან დიდი დრო არ გასულა რომ იერუსალიმ დამთავრდა იუდამ სახელმწიფომ არსებობა შეწყვიტა პავლე 68 წელია 2 წლის მერე პავლეს რო დასაჯეს 2 წლის მერე იერუსალიმი აღებული იქნა ხო ამას გრძნობდა ეგა ეს ხარ ჩაიწერებოდა ეხლა და აღარ წავიკითხავ თუ მიხვდებით ხომ და არწმუნებულიყავით პავლე მეც იცოდა რომ ეს მოხდებოდა ძველი აიცოდა ძველი ახმა ახალი იცოდა და მაგრამ მან ისიც იცოდა რომ ისრაელიერს ელოდება აღორძინება რა ელოდება და მართლაც ესე კი არ იქნება სულ ეხლა კი არიან ჩაფხავებულები მაგრამ ის მაგალითები იმიტომ მოუხმე მანდ რომ ანალოგიურად ქართველი რომელიც ქრისტიანობა აიღო
ქრისტე ესე იგი, მირონცხებული, იესო მხსნელი, აიღო რა და კავკასიის სივრცეში ესენი იყვნენ პირველები. სომხები არ არიან ქრისტიანები, გრიგორიანობა ეს ვერ გაიგებ, აკანტორა არის. მთელ კავკასიურ სივრცეში და იქით რუსეთის არ იყო 1988 წელი. რუსები 1000 საუკუნეა. ჩვენ ვიყავით პირველები. არაფერი არ გავკეთებია. საკუთარ ტერიტორიაზე ვერ მივიყვანეთ ხალხი ქრისტესთან. ევანგელიზაცია ჩვენთან არ იყო. რეფორმაცია არ მოხდა. სახელმწიფო ვერადავერ შეიქმნა ისეთი, რომ ჩვენ ევროპას გავწორებდით და ჩვენთან ყოფილიყო მონარქიის დაანგრევა და დემოკრატიული კონსტიტუციის იმის აღდგენა. თუნდაც კონსტიტუციური მონარქია. ესეც კი არ იყო. ჩვენთან იყო დიქტატურა. მეფეების ერთი დინასტია, მეორეთი, მეორე შეიცვალა მას და მეორე დიდხანს ბაგრატიონების დინასტია, რომელთან ორი გვარი დაწინაურდა, სომხური და ქართული. სომხური იქით გადავიდა. ბაგრატიონები სომხებიც არიან, ორბელიანები სომხებიც არიან, დავითიანები სომხებიც არიან. ჭიდრო კავშირი ხო და ერთმანეთს ვერ ვიტანთ კიდე რა. რო ვთქვა, ყველაფრის ამის მიზეზი არის იესო ქრისტეს არ მიღება. ეს სწორედ იყო ის შეპკოლების ლოდი, რომელი შეპკოლებიც ლოდი. აი ეგ მე 33-ე მუხში მეცხრე თავი, რომელთა წელიში პავლე რომ იმართავს ისრაელელს. იმათვისაც შეპკოლების ლოდი იყო რა. რატო? არისმენ არავინ. არისებენა იერუსალიმის მიწასთან გაასწორა რომაელებმა. მიწასთან და 1948 წელი სახელმწიფო არ არსებობდა. მე ღმერთო სამი სიტყვას ხო იცი? მაინც და ექს იყო სასწაული. ეს ჩვენ 1948 წლის მერე სახელმწიფო სავაშენებთ რო დავიშალოთ. გამორიცხულია, იმიტომ რომ აღთქმა ჩვენთან არ არის დადებული. ჩვენი სახელმწიფო თუ დაეცემა, ქართველები გაიფანტებიან, როგორც ებრაელები ყველგან გაიფანტენ და დაძახებაზე ზოგი ჩავიდა იმ სახელმწიფოში და ზოგი ისევ დარჩა ამერიკაში, კანადაში, ბრაზილიაში, არგენტინაში, საფრანგეთში და არაპირებენ იქ ჩასვლას. ებრაელობენ იქ, სადაც არიან თავისი რელიგიით და დემოკრატიული იმებით, ყვებიან ამერიკის, კანადისა და ავსტრალიის დემოკრატიული ქვეყნით და იქ კულულებით დადიან შლიაპებით. ფულსაც აკეთებენ. ქრისტიანებიც არ არიან. მაგრამ ქრისტიანი ებრაელი, უკვე იმისთვის უკვე ეს არ არის ერთი კონკრეტული წმინდა მიწა ისრაელი და გავარდეს. მაგრამ ვიღაცები მივიდა ებრაელები. ხო, შეკრიბა ღმერთმა და სახელმწიფო დროშა ააფრიალა. და ისეთ დონეზე რომ 72 წლის მანძილზე მეოთხე ადგილზე გადაინაცვლა. მთელი რიგი პარამეტრებით. დაწინაურდა სამედიცინო ყველა იმ პარამეტრებით. მაგრამ სახელმწიფო ისევ რელიგიურია. და პრობლემებიც აქვს. და გვერდზე არალეგიური სახელმწიფოები გვერდზე უდგას ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. ეს ღმერთის სიყვარული არ არის. ჩვენ მინდა გვიდგება გვერდზე. ჩვენი სახელმწიფო პაჭიკოს გარმონივით იშლება. აი ეს პაჭიკო თავისი გარმონით ეს არის საპატრიარქო. გარმონი სახელმწიფო პაჭიკო საპატრიარქო. ნუ წაიღეს ტვინი რომ ჩვენ გადაჭემი, ჩვენ გადაჭე. ძლივს რაღაცა შევაკოწიწეთ. საქართველოს ისტორიაში მსგავსი რამე არ ყოფილა. რო აი ესე გალაღებული ქართველიერი რასაც უნდა ილაპარაკებს ტელევიზიაში. აღარ არის გლეხობის ინსტიტუტი. პირიქით ქართველები ისეთი ამაყები არიან, ითხოვენ სახელმწიფოში უფრო გაძლიერებას, გამოდიან დემოკრატიას, მოთხოვნილება ხარისხის გაუმჯობესებას. ხო არის ეს? აი ეს ნამდვილად არის. მსგავსი რამე ისტორიაში არ ყოფილა პირველია. აი ამ ქვეყანაში კიდე ვიღაცა უკან გვახედებდეს და დავით აღმაშენებელი, გიორგი სააკაძე, მარტყოფი, ბაზალეთი, სამასი არაგველი, 900 ის არის თავგასიებული. აი ეს უკეთესია ეს შედარებით. ხო რომ ადამიანი გამოდის აფიქსირებს თავის აზრს. აღარ ეშინია ცოტა შიში არა ტელევიზიით, რადიოთი, მაგრამ მაინც როგორ არის კაბელები დაკრჭილი ეს სამხედროება როგორ არის წვერები გაფანჩრულები რომ შევახრამონოთ, ესენი ამ ტრები არიან, ესენი ქართველები არ არიან. ამ დროს საპატრიარქო არაქართველებით არის სავსე. გნებათ ღმერთმა ისმინოს ჩვენი საუბარი, გააძლიეროს. ძალიან წინააღმდეგობებით არის სავსე. ესე იგი სწორი არის ჩვენი სამღვდელები არ ვარგა, მაგრამ ტრადიცია 1500 წლიანი თუ 15 საუკუნოვანი, მე 200 წლიანი. ესეც ვერ გავიგე. 15 საუკუნოვანი და მე 200 წლიანი. 200 წლიანი ალბათ რუსეთი იგულისხმა? ამან რაც დაწერა თუ გაიაზრა. პატივს ცემს, განათლებულად მთლის. აღიარა რომ იცი ამდენი არ ვიცი ვერ დავასაბუთებ. ესე იგი, არ ვიცი, აი ერთდროულად ჩემფასებელიც ახარ. მე უფრო მეტი ვიცი, თუ მეტი ვიცი, მაშინ რატო აყენებს საკითხს ეს რომ 15 საუკუნოვანი ეს ტრადიცია ესე დატოვეთ როგორც არის საბოლოო ჯამში ეს საუბარი უხატობამდე მაინც მივა დატოვეთ ესე ასეო რა ვანტრევ რამე ეს ვანგრევ და თუ ეს სწორი არის ეს მეთანხმება რომ თელი სამღვდელოება არის უარგისი ეს სამღვდელოება არიცავს იმ ტრადიციას თუ სამღვდელოება უარგისია სწორედ ეგიცავს იმ ტრადიციას 15 საუკუნოვან ტრადიციის დამცველი არის მართლმადიდებლობა და მე რო ვაკრიტიკებ მაგას, რატო აღიქვა ამ კაცმა ტრადიციესთან გასაგებია, ხომ?
ეხლა აი ეს ტრადიცია რატო დავტოვა ასე რო არის ეს კარგია? აი ეს დემოკრატიის მონოპოლი დღეს რო არის ეს ყველას მოწონს. ამოისუნთქა ადამიანმა საზღვარგარეთ თავისუფლად მიდის, გათავისუფლდა, შიში აღარ აქვს, დატოვოს თავისი ქვეყანა და გავიდეს და თავისუფლად გრძნობს გერმანიაში თავს. შიშები ხომ მოიხსნა? ადრე ქართული შიში ქონდა, ვერსად ვერ გადიოდა. უფრო მეტი, შიდა გადაადგილება, შიდა ემიგრაციას ქართული შიშით ეკიდებოდა. შიდა ემიგრანტი ნახა ილია ჭავჭავაძემ იმერეთიდან გადმოხვეწილი კაცი მკვლელობისა გამო კახეთში. იგი ძალიან განიცდის, რომ თავის სამშობლოს მოწყდა. შიდა ემიგრაციიდან დევნილი ალუდაქეთელაური, როცა ოჯახით მიდის, ძალიან განიცდიან, უკან იხედებიან რა ვთოვებთო. შიდა ემიგრაცია. ქართულმა შიში დაკარგა გადაადგილების, ეს მიღწევა არ არის? და გერმანიაში თავისუფლად არის, თუნდაც იმაში მიდის, მოდის, პატარა ტკივილები აქვს. ისე ვერ განთავისუფდა როგორც ებრაელიერი, მაგრამ მაინც ეს დაძლეული იქნა და ძალიან ბევრი კარგად გძნობს თავს ამერიკაში გნებავს, გერმანიაში გნებავს. აღარ აქვს პრობლემა, აღარ აშინებს, ფობია აღარ აქვს, ქსენოფობია აღარ აქვს. ეს არ არის მიღწევა? რა დავტოვო? რა ტრადიცია ეს? რა დავტოვო? როგორ დავტოვო? რისი დავტოვო? დატოვებული არ არის? ჩემზეა დამოკიდებული ეგა? მე რაც დატოვებულია, იმას ვაკრიტიკებ, ვარჩევ, ესე იგი. ეს ხო შემაფერხებელია. მე ახლა ხატობანაზე ვლაპარაკობ? ჩემი პრობლემა არა ხატები რატო ყიდულობ საქართველოს, ამას ვიძახი? ეს არის ახლა ჩემი პრობლემა კი? ხატები არ იყო კომუნისტურ პერიოდში, არავის არ ქონდა ხატი. ეს ამას ის გონია ახლა ჩვენ ხატებზე გვა გართულება. ამოცანა ის არის მან მთავარი ქრისტეს სახელით ხატებს რატო აკეთებ? ქრისტეს სახელი, თვითონ ქრისტე უარყოფს ამას. თავისი თავის გამოხატვას ადამიანური ხელით ტილოზე იქნება თუ რაღაცას, ეს უარყოფს, არ შეიძლება გვეუბნება. არ უნდა ცეთ ამ საშუალებით თაყვანი. ასევე არც ადამიანებს არ შეიძლება ეს კერპები. ხატებზე ელაპარაკი ხო ხო? საბჭოთა კავშირში არ იყო ხო ხატები ახლა? წმინდანები არ იყო? ლაპარაკი არის სხვა რაღაცაზე. ეს ვერ ხდება საშიშროებას. ეს ბატონი ლევან სამანდაშვილი ვერ ხდება საქართველოს რაელოდება. სწორედ ეს ვილაპარაკეთ სათავეში. ეგ აღვნიშნე. აი ესეთი ხალხი სანამ იქნება? მან რამე გამოიცვლება? შენ ისეც არის რა მონაპოვარია, რა წინსულა არის საქართველოს ისტორიაში ერთადერთი, აი ეს 30 წლიან ისეც არის პირველი, რომ დამყაყებულობიდან გამოვედით. აი გლეხური ცნობები, აი ბნელეთიდან გამოვიდა ერი. წერაკითხვა არის ცოტა 19 საუკუნე. ეხლა ქართველი კაცობა ისწავლა, განათლებულია, ლაპარაკი მოდგამს, გოგოები ლაპარაკობენ, ლამაზებიც არიან, გესიამონება ფრანგულად ლაპარაკობს, ინგლისურად, რაღაცა არ არის ეს კარგი მონაპოვარი? და ჩვენი მოვალეობა არის ამის გაუმჯობესება, მაღალ ხარისხში აყვანა, კონსტიტუციის ჩაბარება და ამიტომ იძახით ამის ხელისშემშლელი არის რელიგია, რომელსაც უტევთ. არ არის სწორე კაცო? მაგრამ ათეიზმს ვაფუძნებთ? არა. და ვიძახით რომ სახელმწიფოს ბოლოს მოუღებს ეს რელიგია, რომელიც გაბერილია შტატები, მხოლოდ იმიტომ რომ მღვდლებმა კარგად იგრიალონ. რა ჯანდაბად გვინდა თუ ქრისტიანი ვართ მღვდელი? რა გვინდა ესა? მე ძლივს რომ შევაკოწიცეთ პარლამენტის რესპუბლიკა, დროშა გვაქვს, პასპორტი და ასე თუ ისე რაღაცა ქვეყანა მიგვიღო რა, კეტებით აღარ დაგვდებენ, რაღაცა ლიბერალური და რაღაცა ქართველი ხარ, ჯანდაბას ეგდიაქა. და ხوارიან გერმანიაში სწავლობენ, ვისაც სწავლა უნდა მუშაობენ. რა ცუდია კაცო ესა? უფრო მეტი გვინდა. გვინდა არა რაღაცა ფორმალური დემოკრატიული საპარლამენტო რესპუბლიკა, ნამდვილი კანონმორჩილი ქვეყანა გვინდა, რომ მანდედან ქართველი აღარ გარბოდეს საქართველოსი გაჭირების გამო. და კი არ გარბოდეს, უკვე გაიუმჯებესოს თავის ინტელექტუალური და მთელი შემოქმედებითი რაღაცა უნარები საზღვარგარეთ. გაცვლა მოხდეს და არა გაჭირების გამო გაიქცა. და მოხუცების მოვლა თვითმიზანი ქართველების არასოდეს არ ყოფილა. მოხუც როგორ არ მოვლის ყველა, მაგრამ შემოსავლის წყაროდ რატო ჩააგდეს საქართველოს ამ მდგომარეობაში, ეს მაინტერესებს. მიზეზი რა არის? მართლმადებლური რელიგია, რომელსაც არაფერი არ აკავშირებს იესო ქრისტესთან. ეს არის გაბატონებული სახელმწიფო კლასის ინტერესების დამცველი რელიგია. და სადარი დემოკრატია? ჭიათობს მათ დემოკრატია, ახშობს, უტევს, ტყავს აძროს, ცნობიერებაზე ზეწოლას ახდენს, აშინებს ცნობიერებას, რომ ეს მამაპაპური ტრადიცია არ დავკარგოთ. ეს რატომღაც ახმული არის საქართველოსი დემოკრატია, როგორც ევროპული გათახსირება, ევროპის დემოკრატია ეს ყოფილა გათახსირება და ეს წაგვართმევს ჩვენ ქართულ მამაპაპებს. ვინ გითხრათ ეგა? ამის ქადაგებლები ვინ არიან? სამღვდელოება, რომელიც ტკვებიან ევროამერიკული სიამტკბილობით, წუთისოფლით ჩვენ მოსახლეობას აშინებენ. და დავკარგავთ ამ მონაპოვარს, დავკარგავთ. დავკარგავთ ხალხო.
თუ ამ რელიგიას არ მოვაყუჩებთ. ჩვენ უფრო მეტი გვინდა. ესეთი რამე საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა. ხალხი დაიხოცა საწყლები. გადიხარ, არა გაქვს ნოსტალგია, არა გაქვს შიშები, არა გაქვს ფობია, თუნდაც ენა არ იცოდე, ჩემი ქართული თვილაპარაკებს სადაც მივარ. ხო არის ბევრი ესეთი ქართველი. აი ეს შიში დაძლეულია. უფრო მეტი გვინდა ახლა და აი რომ შევატყეთ რომ რა არის ამის შემაფერხებელი, ყველამ უნდა გავერთიანდეთ და არ ვიცახი თოფებით მივადგეთ ხალხს და გავკიდოთ კედელზე. არა მას არ ვიზახით კაც. ისაც ცოტანი ვარ და მოგდელებიც ყავი გავაძრეთ, ვიღადავრჩებით. ჩვენ ვიზახით რომ რა გახდა ამ ცნობიერებში ეს ავტორიტეტად რატო დაისვა ერმა სამგდელოებმა და აჩოტებს აბარებს ამათ. ეს არ ეთანადება სახელმწიფო მოწყობას, დემოკრატიული სახელმწიფოს მტერია რელიგია. მტერი. ამიტომ რელიგია უნდა იყოს სახელმწიფოდან მოშორებული, თავისუფალი, როგორც მთელი რიგი ევროპულ ამერიკულ ქვეყნებში და არ ერევა არსად. და შენთვის იწამე რაც გინდა, გინდა ქვაიწამე, გინდა ქრისტე, გინდა შენი ამბავი, ინტიმური საკითხი არ წმენი საკითხი. არ შეიძლება ტოტალურად მომახვიო, ეს არის სწორი წმენა. არ არის სწორი. მე ვაწვევი ახლა არა იმას, რომ გინდა თუ არა რელიგია შეიცვალოს მეორე რელიგიით. ვაწვევი, რომ სახელმწიფო, ესე იგი ქრისტე მეხმარება სახელმწიფოს ცნების აღდგენაში. ნახეთ, მე სახელმწიფოს მომხრე ვარ. ქრისტიანი კაცი ვარ, კაცო. სულის ღწონებისათვის ქრისტეა ჩემთვის. მაგრამ როცა აქ ჩემი შეეულით ქვეყანაში ვცხოვრობ, მე ამ ქრისტიანული წმენით სახელმწიფოს მოწყობის მომხრე ვარ. და ეს ხელსუშლის ეს რელიგია. წმენა დაიტოვე რა რაც გინდა კაცო. და მან დიქტატი არის, მართლმადიდებლობის წმენა დიქტატია, საყოველთაოა. ეს ძახენ რომ ეს არის სწორე. აი ესე უნდა მართოთ ქვეყანა, ამ წმენით უნდა რის წმენით, რელიგიური წმენით ქვეყანა შეიძლება მართოთ. ბუდიზმით შეიძლება ქვეყანა მართოთ კაცო, ან ისლამით, არა ხო? და იმიტომ არიან ჩამხავებული ქვეყნები. რელიგია იქაც, რელიგია. ჩვენ კიდე ქრისტე ვაქციეთ რელიგიის მოძღვართ. და არაფერი არ გვადგება არც მორალში, არც სახელმწიფოს მოწყობაში. არა და მონაპოვარი მართლაც ბევრმა შეიძლება არ ციცოდეს, რომ საქართველოს ისტორიაში ესეთ რამე არ ყოფილა. პარლამენტი გვაქვს კოსტუმებით, რაღაცა განათლებული სახეებით, მაინც სასიამოვნოა რა. აღარ არის რა ხანჯლოით და იმეებით. მართალია მაგოს ლექსიკონის დავესაცხები, ჯუმბერა ხალხიც ბევრი გვყავს. ჯუმბერა მაგის იმაში ეწოდება ადამიანთა ჯგუფს, რომლებიც ლაპარაკის მაგვრად გინება აქვს სულ, რომ იგინებიან და ამის დედა და შენი დედა და ჩემი სამშობლო. ამას მაგან კრებითი სახელი ჯუმერები უწოდა. ბევრი ესეთი საქართველოსში და მაინც უნდა აღიაროთ, რომ ეს მონოპოვარია. ზგავსი რამე არ ყოფილა. კოლაფსის მერე ეს მონოპოვარია, როცა ქართველმა ცოტა საზღურებს გაცდა და შიში გადალახა. და თავისუფლად პატარაა წავიდა ცხოვრობს საზღვარგარეთ. მაგრამ არ არის დაკარგული, სკაიპი არის, ის არის, ეს არის, ჩემოკარგებო. ესეთი რამე საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა, შიდა მიგრაციის ეშინო და ქართველს. აი ილია ჭავჭავაძე გლახის ნაბომი და გითხარით, ვაჟებსაო, შიდა მიგრაცია, ესე იგი, იმერეთიდან კახეთში წასვლა, ეს საზღვარგარეთ წასვლა იყო. იმიტომ იმისთვის იმერეთი იყო სამშობლო. გურიელისთვის გურია იყო სამშობლო. იმიტომ ვიყავით დანაწევრებულები. როგორც იქნა ქალაქი ერთი, ქალაქი ჩამოყალიბდა რა, ცივილიზებული ერთი, თბილისი. მეორე ჰა, ქუთაისი, არა, მათ გავჩერდით. და იმის მაგვრად რო ეს გაფართოებულიყო, სოფლებიდან ხალხი მან ჩამოიყარა. და ეს ხელისშემშლელი არ არის რელიგია მეთქი. ამაზე თუ ვიმუშავებთ ჩვენ და თუ ახალგაზრდებმა ცოტა აიღეს ამაზე ორიენტაცია, ჩვენ რა თქმა უნდა აღარ მოგვიწევს. სახელმწიფო არ გაუქმდება. ისე ამ რელიგიის, ყველა რელიგიის მოვალეობა არის სახელმწიფოს დედაუტიროს. და თავში ვილაპარაკე მაგაზე. ჯერ ამ გზას დავადგეთ ჩვენ. სახელმწიფო ჩანასახშია და ინგრევა. რელიგია ანგრევს სახელმწიფოს. ამას ატყობდნენ ნაცმოძრაობის ახალგაზრდა ბიჭბუჭები, მაგრამ ვერანაირად, ვერც ფილოსოფიურად, ვერც არგუმენტებით ვერ წარმოაჩინეს ტელევიზიიდან ამ მავნებლობის შესახებ და მოსახლეობამ აღიქვა თითქოს ესენი საქართველოს მტრები არიან. ვერა რა, იმიტომ რომ ათეიზმით დაუპირისპირდნენ. ათეიზმით, სეკულარიზმით და იდენტიფიცირება ევროპასთან რომ მოხდა, ევროპა შეიზიზღა ქართველებმა. ესე იგი ჩვენმა მთავრობამ ერს ევროპა და ამერიკა შეაზიზღა და რუსეთის სიყვარული მოანდომა ისეც კომუნისტური რუსები. აღარ არის ეს კომუნისტები რუსები, არ უყვარვართ იმას ჩვენა. არანაირად. ხო და მაგას რო ვაფიქსირებთ საშიშროებას, ამის გახმოვანება, მელაპარაკება სამადაშვილიც რა არის, იქნებ დავტოვოთ ესე როგორც არის რა, 15 საუკუნოვანი, რა საუკუნოვანი, ამიტომ რაც საუკუნოვანია დავტოვოთ, რა ყიღა ექსკრემენტი ვიპოვეთ ქუჩაში და 15 საუკუნეული განავალი დაგვიდო ბაგრატიონმა, ამიტომ დავტოვოთ ესა, არ გავწმინდოთ? რაც დატოვებულია თუ უვარგისია, გავწმინდოთ, რა დაგვიტოვა ჯერ ერთ მამა პაპის ყანწი რა ეშმაკათმინდა? სად არის რა არის დანატოვარი? არაფერი არ დაგვიტოვეს. აოხრებულია ყველაფერი. დაგვიტოვეს ჯურები, ხატები და ეს რა ჯანდაბათმინდა ხალხო. დაუბრუნდეთ ესე ბაგრატიონებს, მეფე გვინდა უკვე აქა-იქ. ეს აუცილებლად მეფესაც მოითხოვს. ამ დროს
ჩვენ გვინდოდა უფრო მეტი, ხო, ეს იყო მუდამ ქართველი მიილტვოდა რაღაც აი ჰუ აი აქ აი წამოვიდოდა ადამიანი, აი ეს ბარათაშვილი, მანამდე გურამიშვილი, მანამდე კიდე რუსთაველი, რომ უნდოდათ რაღაცა განათლებული ხალხი იყო, რომ ეს რაღაცა დამყაყებულობა იყო რა. დამყაყებულობა რა წარმოშობს? რელიგია. და 21 საუკუნეში დაუბრუნდით ჩვენ დამყაყებულ, ამყრალებულ რელიგიას და ხალხი შევაგდეთ იქა სახელმწიფოსთან გავერთიანეთ და ერთს გააკრიტიკებ, მოღალატე ხარ, მეორეს გააკრიტიკებ, მოღალატე ხარ. აღარ იცი რა გააკეთო. სახელმწიფოს კრიტიკა ახმულია როგორც მართლმადიდებლობის კრიტიკა, მართლმადიდებლობის კრიტიკა ახმულია როგორც სახელმწიფოს კრიტიკა და ვართ ამ ჯადოსნურ წრეში. მიზეზთა მიზეზი ამისი არის ჩვენი რელიგია. უნდა რელიგიას შევავიწროვოთ, თავის ადგილი მიუჩინოთ და გავანთავისუფლოთ დემოკრატიული სახელმწიფოს ერთიანობისგან. უნდა გავანთავისუფლოთ. უნდა იყოს გამოყოფილი, გამოიყოს რელიგია და არანაირი დაფინანსება რელიგიას არც მიწები. აი, იმიტომ ეს ყველა საკუთრებაა. აღარ გვინდა რა ეს დავაკავეთ ეს ხალხ უსახმურებად ვაქციეთ. სხვათაშორის რელიგიურ სახელმწიფოში ინვესტიციებს არავინ არ ადებს. აი ამიტომ არის საქართველოს ვერავინ ვერ მოვიზიტეთ. ვინმე ბიზნესმენმა მანდ რაღაცა გააწყოს, გადმოიტანოს, იმიტომ რომ არასტაბილურია მდგომარეობა რელიგიის. ხო, მე ვიცი და იმებ მარიციან, დაკარგავენ ყველაფერს. ამიტომ შემოგვესია ჩინეთიდან, ინდოეთიდან, თურქეთიდან და ირანიდან ხალხი. აი ესენი შემოგვესიან, ზანგები ცოტა. არც ევროპელი ჩანს მანდა, არც ამერიკელი და სულიც არა აქვს.